ძალიან დიდი მადლობა ყველას ინტერესისთვის, მობრძანებისთვის და რა თქმა უნდა დიდი მადლობა ბატონ ლექსოს და მის გუნდს ამ მართლაც უმნიშვნელოვანესი კვლევისთვის. ვინც სტატია წაიკითხა უკვე, ნახავდით ალბათ რომ მონაცემებით, მათ შორის კაბოლის აი კავკასიის სიცოცხლის ბარკოდირების პროექტიდან დაწყებული მთელი ეს მეთოდოლოგიური ჩარჩო ნამდვილად არის გენეტიკოსების, მაგრამ უმნიშვნელოვანესია კვლევის შედეგები ლინგვისტიკისთვის. მე უბრალოდ გაგახსენებთ დაახლოებით 30 წლის წინ, როცა ბატონ თამაზ გამყრელიძის და ვერჩესლავ ივანოვის ევროპული ტურნე დაიწყო. Mă gândesc că dau toaliere, bătoni tamazi, coela, tavis, mohsane, bătoni Europul Universitate, pșit, repta, ragat, snairat, lingvistica și aia, metodologii, legitimații, tam, popterok, iesari, metodi romeli, cengamovi, enet, inare, indo-europulieni, sahte, genistui, sari, universaluri, tumca, lingvistica și snaklebat, camovi, eneba, trezis, n-am tot asiarari, imit omrom, istorul ședarebit, coleva, და მათ შორის პალეოლინგვისტიკაში კვლევა, უფრო სწორად, კვლევითი ჰიპოთეზის გადამოწმება, ფილოგენეტური კვლევის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. 1995 წელს, როცა ბატონ თამაზის და ვიჩესლავ ივანოვის წიგნი დაიბეჭდა დეგრუტერში, მე აი გადავთვალიერე ასევე, მაშინ რამდენიმე რეცენზია გამოქვეყნდა. Da, შეხოთაშვილის განსაკუთრებით ის რეცენზიები, რომელთაც კრიტიკული კითხვები აქვთ იმ რეკონსტრუქციასთან დაკავშირებით, ყველა რაღაცნაირად აი მოისაკლისებს პოპულაციური გენეტიკის ლანდშაფტის კვლევების, აი იმ ზურგს, აი ბეკგრაუნდს რომ ეძახით, რითაც ეს კვლევა არის ძალიან ძლიერი და ძალიან მდიდარი, ეს გახლავთ სწორედ აი ეკოლოგიის, ილიას უნივერსიტეტის ეკოლოგიის ინსტიტუტის პოპულაციური გენეტიკის მიმართულება და მე ნამდვილად არ მომერიდება ამის თქმა, რა აი ყველა საერთაშორისო რეიტინგის მიხედვით, აი იმაში რა ქვია, პირველ ასეულში რო არის მაგალითად ჰაიდელბერგის უნივერსიტეტი, ყველა რეიტინგის მიხედვით, აი ამ მიმართულების პროფესორები ნებისმიერ რეიტინგში არიან სწორედ ამ კონკრეტულ მიმართულებაში მაინც მათ გვერდით და არ ჩამოდიან ასე ვთქვათ იმ ძალიან მაღალი პიედესტალიდან. ფიქრობ, რომ ძალიან მიხარია, რომ მაგალითად ლინგვისტიკის აი ამ სამხრეთ კავკასიური ან ქართველური ენათა ოჯახის შესახებ პირველი სტატია პრინციპში ეს Nature-ის ჟურნალებში, ეს ჟურნალი კონკრეტულად მეხუთია თავისი რეიტინგით და ნამდვილად გვერდით უდგას აი Science-ში 2013 წელს აი მზეზვა და მზეა შესახებ პალეოანთროპოლოგების, მანამდე 2009 წელს აი იმისი პალეობოტანიკის მიმართულების კვლევები რო დაიბეჭდა Science-ში. ძალიან მიხარია, რომ აი ამ ტიპის თანამშრომლობა შედგა და ეს მეთოდოლოგიური ჩარჩო ძალიან კარგად იქნა გამოყენებული ამ რეკონსტრუქციისთვის. ორიოდ სიტყვით მინდა გითხრათ ამას, ბატონი ლექსო ჩემზე უკვე გააკეთებს და თანამომხსენებლებით. მთავარი სიახლის შესახებ, ეს კვლევა ეთანხმება წინამავალ კვლევას ქართველური ენების ტოპოლოგიის შესახებ, ოღონდ ძალიან მკაფიოდ აზუსტებს მეთოდოლოგიურ ჩარჩოს. ის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია არგუმენტაცია, რაც გამოიყენება ჯერ სვანური და ქართულ ზანური და შემდეგ უკვე ქართულის და ზანურის გაყოფის ესე იგი დასადასტურებლად და ასევე ძალიან საინტერესო მოსაზრებებს მოისმენთ იმ ხუთი რეფუგიუმის შესახებ და მათ შორის ერთ-ერთი კავკასიის რეფუგიუმისა. მე სხვა შორის აი ამ კონტექსტის, აი ამ კონტექსტში, მათ შორის ლანდშაფტის, პალეო კვლევების, პოპულაციური გენეტიკის კვლევების კონტექსტში, რომ კიდე უფრო კარგად დაგვენახა დღევანდელი კვლევის შედეგები, ვთხოვე ბატონ თათო თარხნიშვილს, ეკოლოგიის ინსტიტუტის დირექტორს, ცხადია ბატონი ლექსოს მოხსენების შემდეგ 20 სიტყვა გითხრას ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. ხალ ბატონიო, დიდი მადლობა. გადავალ პირდაპირ საქმეზე და ვეცდები რაც შეიძლება. ბევრი არ ვილაპარაკო.
იმედი მაქვს. Მოკლედ მე წარმოგიდგენთ კვლევას, რომელიც ოთახის წინ გამოქვეყნდა სათაურით სამხრეთ კავკასიური ენების წარმოშობის დრო და ადგილი. Ანუ ამბავი მისა თუ რას გამცნობს შედარებითი ლინგვისტიკა, არქეოლოგია, ეთნოეკოლოგია, პოპულაციური გენეტიკა. Ეს ჩვენი კვლევა არის ზედნაშენი სხვა ბევრი კვლევის, სხვა ბევრი პუბლიკაციის, რომელიც ძირითადად პოპულაციურ გენეტიკურ კვლევებს ეფუძნებოდა და აი მივედით იქამდე, რომ უკვე იმდენი მონაცემი დაგვიგროვდა, რომ შევეცადეთ აი ეს დაგვეთარიღებინა და დაგვედგინა სამშობლო სამხრეთ კავკასიური ენების, ანუ იგივე ქართველური ენებისა. ამ კვლევაში მონაწილეობდნენ ბატონი მერაბ ჩუხუა, აქ ახლავთ ბატონი მერაბ ჩუხუა, რომელიც არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის კავკასიოლოგიის ინსტიტუტის ხელმძღვანელი, ბატონი კახი სახთხუციშვილი, რომელიც არის ქართული დნმ-ის პროექტის ხელმძღვანელი და იგი თანამშრომლობს ილია სახელმწიფო უნივერსიტეტთან, და დილეკ კოპტეკინი და სომელ მეჰმედ სომელი, რომლებიც არიან გენეტიკოსები თურქეთის ახლო აღმოსავლეთის ტექნიკური უნივერსიტეტიდან. Ну, а сейчас это ჩვენი არც ისე ბევრი ვიყავით ამ კლევაში. გავრცელებულია ძირითადად დიდი და მცირე კავკასიონის მთავარ ქედებს შორის ქართველური ენები. რეგიონში, რომელიც ცნობილია თავისი ბიომრავალფეროვნებით და ლინგვისტური მრავალფეროვნებით. და არაერთი კვლევა აჩვენებს მყარ კავშირს, ანუ იქ სადაც ბიოლოგიური მრავალფეროვნება არის მაღალი, ლინგვისტური მრავალფეროვნებაც არის საგრძნობლად მაღალი. გარდა ქართველური ენებისა, კავკასიაშია გავრცელებული რამდენიმე, ძირითადი რამდენიმე ლინგვისტური ოჯახი, ჩრდილოკავკასიური, ჩრდილოდასავლეთ კავკასიური ენები, რომლებში შედის აფხაზური, ადიღური, ჩერქეზული, ყაბარდოული, უბიხური და სხვა ენები, რამდენიმე ენა, რომელიც გადაშენდა სამწუხაროდ და ამაში დიდი როლი ითამაშა რუსეთის იმპერიამ და იმ გენოციდმა, რომელიც რუსეთის იმპერია მოუწყო აი ამ ჩერქეზულ ხალხებს. მეორე, ესე იგი, აღმოსავლეთით გვაქვს ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიური ენები, რომელშიც შედის ვაინახური ენები, ანუ ინგუშური, ჩეჩნური, დაღესტნური. გვაქვს კიდე ინდოევროპული ენათა ოჯახი, კავკასიაში ეს აქ ოსები და სამხრეთით სომხები და თურქული. თურქული ენათა ოჯახი, რომელიც წარმოდგენილია ორივე ოჯახით კავკასიაში, ოღუზური და ყივჩაღური. ოღუზურში შედის ეს საკუთრი თურქული და აზერბაიჯანული, ყივჩაღურში შედის ბალყარული და ყარაჩაული. და არის კიდევ სხვა ენების კავკასიაში, მე ძირითადი რამდენიმე ოჯახი წარმოგიდგინეთ. ქართველური ენები, დღეს არსებული ქართველური სულ 4 ენა გვაქვს: სვანური, ქართული, სვანური, მეგრული და ლაზური. მეგრულ ლაზურს ზოგი მკვლევარი მიიჩნევს ერთ ენად, რამე თუ საერთო წარმოშობა აქვს და არც ისე დიდი ხნის წინ დაშორდნენ ერთმანეთს. აქედან ქართველურია ყველაზე ფართოდ გავრცელებული იმ ქართველურ სამყოფელში დღეს, თუმცა ყოველთვის ასე არ იყო. ქართული ენა იყო მე-7, მე-8 საუკუნემდე გავრცელებული შავი კასპიის ზღვის აუზში და შავი ზღვის აუზს, ანუ შავი ზღვის აღმოსავლეთ აუზს ინაწილებდნენ სვანური და ზანური ენები. შემდეგ ქართულის გავრცელებამ, როგორც ჩი მოახდინა აი ამ ენების ჩანაცვლება დიდ ნაწილში. Ну, ჯერ ზანურის გავრცელებამ შეავიწროვა სვანური და შემდეგ ქართულის გავრცელებამ ეს ორივე ერთად შავი ზღვის აუზში. Ну, აქ ნაჩვენებია წერტილები, დასახლებები და ფერებით გამოყოფილია ის ადგილები, ну, სადაც ფერებით გამოყოფილია დომინანტი ენები. ანუ ეს იმას არნიშნავს, რომ ეს ქართველური ენებზე სხვაგან არ მეტყველებენ. უბრალოდ აი წერტილები გავაფერადეს, სადაც დომინირებს ქართველური ენები. 2013 წელს ეს მარკ პეიგელმა და მისმა თანაგუნდელებმა დაათარიღეს რამდენიმე ლინგვისტური ოჯახი, მათ შორის ქართველური, ანუ პროტოქართული ლინგვისტური ოჯახი, რითაც გამოიყენეს აღდგენილი, ანუ რეკონსტრუირებული პროტოსიტყვები, სიტყვათა ცვლილების სიჩქარე აიღეს ინდოევროპული ენებიდან და გამოიყენეს მეთოდი, ეგრეთ წოდებული მარკოვისეული ჯაჭვის მონტე-კარლო,
და აი დათარიღეს ენები და აი ამ კვლევის თანახმად ქართველური ენები ანუ პროტოქართული ენა წარმოიშვა დაახლოებით 12500 წლის წინ. ანუ უფრო ადრე აი უფოდიში აი აქ არის აი ეს არის ქართველური აი ეს არის ქართველური ენა აი აქ. Ანუ უფრო ადრე ვიდრე პროტოურალური, პროტოინდოევროპული, პროტოართაური, პროტოჩუქჩური, პროტო ესკიმოსური. ხო. ეს პროტოენები დაათარიღეს, ანუ პროტო ოჯახების წარმოშობა დაათარიღეს. ჩვენი ამოცანა მდგომარეობდა სხვა იყო, ანუ ჩვენ გაინტერესებდა დღევანდელი დღეს არსებული ქართველური ენების როდის წარმოიშვნენ და როდის მოხდა მათი გაყოფა. რაც სხვა მკვლევარებმაც ცადეს არაერთხელ ლიმოვი გამყრილიძე, მაჭავარიანი, ივანოვი ტესტელეცი და კიდევ სხვები. დღისთვისაც მათ გამოიყენეს ეგრეთ წოდებული საბაზო სიტყვები და გლოტოქრონოლოგიის მეთოდი. საბაზო სიტყვები შემოგთავაზა ერთ-ერთი ცნობილი მეცნიერი იყო მორის სვადეში, ამერიკელი და მან შემოგთავაზა საბაზო სიტყვები შედარებითი ლინგვისტური კვლევებისთვის და საბაზო სიტყვები ესეთი სიტყვები, რომელთა ცვლილება არა დამოკიდებული გარემოს ცვლილებაზე. გარემოში იგულისხმება კულტურული გარემოც, არა მარტო ბუნებრივი გარემო. ეს იმას ნიშნავს, რომ საბაზო სიტყვები თუ იცვლებიან, განიცდიან მუტაციას, ისე როგორც ყველაფერი, ისინი იცვლებიან რაღაც შემთხვევითად, ანუ არიან დროზე დამოკიდებული. და რადგან ასეთი სიტყვები გვაქვს და ვიცით, რომ დროზეა დამოკიდებული, შესაძლებელი ხდება ამ სიტყვების, ანუ სიტყვარის, საბაზო სიტყვარის ცვლილების ევოლუციაზე მოახდინოს დაკვირვება. მაგალითად, ხო, და თან სვადეშმა შემოგთავაზა, რომ საბაზო სიტყვარის 14% იცვლება ყოველ 1000 წელიწადში. Ну, ეს საკმაოდ ემპირიულად დაადგინა, მაგრამ საკმაოდ ხეში შეფასება, ცოტა ხანს ვიტყვი, რატომ? თუმცა იმ დროისათვის იყო ეს საუკეთესო მიდგომა. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თუ გაქვს ორი მონათესავე ენა და მათ შორის საბაზო სიტყვების განსხვავება არის 14%, შეგვიძლია ვთქვათ უხეშად, რომ ეს ორი ენა საერთოდ წინაპრული ენას დაშორდა 1000 წლის წინ. Თუ განსხვავება არის შესაბამისად 30% საბაზო სიტყვარში, ორ ენას შორის, ესე იგი 2000 წლის წინ წარმოშობილან ესენ, ანუ დაშორებულან ესენების საერთო წინაპრული ენას. Ну, აი ამ მეთოდით ლინგვისტური ხე გამოიყურება შემდეგნაირად, ანუ სხვადასხვა კვლევის შედეგი დავაჯამე აქ და ამ ხის მიხედვით საერთო ქართველური ენა გაიყო სვანურად და ქართულ ზანურად 5000-4000 წლების წინ. შემდეგ ზანური გაიყო, ქართულ ზანური გაიყო ქართულად და ზანურად 3000-2000 წლის წინ და ზანური გაიყო მეგრულად და ლაზურად უკვე მე-8 საუკუნეებში, რასაც დიდი როლი ითამაშა ქართული ენის გავრცელებამ. შავი ზღვის აუზში, ანუ დასავლეთ საქართველოში, დღევანდელი დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე. თანამედროვე ვიცით, რომ წერილობითი წყაროებით ქართულმაც განიცადა ევოლუცია, იყო ძველი ქართული, საშუალო ქართული, ახალი ქართული, საშუალოს და ახალ ქართულს მაინც ერთ ქართულად მოიაზრებენ თანამედროვე ქართულად და ძველს გამოყოფენ ცალკე და წერილობითი წყაროების მიხედვით ძველი ქართული, ძველმა ქართულმა დაასრულა არსებობა დაახლოებით 900 წლის წინ. ხო, ამ მეთოდს აქვს ხარვეზები, იმიტომ რომ საბაზო სიტყვების ცვლილების სიჩქარეა გამოყენებული. ანუ ჩათვლილია, რომ მუდმივია სიჩქარე, ანუ ყველა სიტყვა ასე თუ ისე დაახლოებით ერთი სიჩქარით იცვლება. სინამდვილეში ასე ვერ იქნება. და ლოგიკურადაც და ისედაც ცნობილია, რომ სიტყვების ცვლილების სიჩქარე განსხვავებულია მცნებებს შორის, ასევე განსხვავებულია ცნებების ფნების ფარგლებშიც და ასევე განსხვავებული ენებს შორის. ანუ ერთი და იგივე სიტყვა, ცოტა ხანში ამას გაჩვენებთ, ერთი და იგივე სიტყვა, სიტყვას ასე ვერ მივანიჭებთ, რომ რაღაც ცვლილების ერთ სიჩქარეს, ანუ ეს სიტყვა შეიძლება გაქრესთან გაჩნდეს არა მუდმივი სიჩქარე, თუმცა განსხვავებული სიჩქარე. რაც შეეხება ქართულ სამშობლოს, ანუ იმ ადგილს, სადაც წარმოიშვა საერთო ქართული ენა, სანამ ის დაიყოფებოდა და გაიყოფოდა სვანურად და ქართულ ლაზურად. აი გამყრელიძემ და ივანოვმა ივარაუდეს სამხრეთ ბოდიში მცირე კავკასიონი, სადაც აი აქ ქართულ სამშობლოდ. საიდანაც პირველი ნაკადი ადამიანებისა
გადასახლდა აი აქ შავი ზღვის აუზში 4500 წლების წინ და მათ განუვითარდა სვანური. Mati ne gândim tărda suan urat. Și am de că meori năcadi dai zraiam cartueluri samșoblodan. Romel mat să romel să se gata să axlda aiac. Istoriul colchetis colchetci da suan urici avitrova. Ce anatula imeni romel și am de gândim tărda zan urat. Da aiac cartuelul cartuelur samșobloși ena gândim tărda cartulat. Romel zmoguiane bit gaurcelda rogurts. Curisaușii, ise aia cât irionisă da, șauizgusaușii da, am manchanatula, pevgan chanatula, zanuri, swanuri da, agmosalut, caspis, suisaușii aia cât, cilo agmosalut ca cuasul ei nebil. Iu cum e orem tineloba, cartolul își am șoblos dat genisa. Vichmanisa da misi thanagul de rebismier da mati vara udes cartolul samshoblot satas drevandeli swaneti amisatis des 2000 tsir chatarde esqleva mat ara marto cartolul samshoblot da adgines aramet bevri swaini linguisturi ojakhi samshoblo mati metodi mat gamoiqelis metodi rom anu pardoba shepardeba linguistur mravaper enobri mravaperonebasa da Munate sau enepșoris manzilisa. Sau logicuri mitgoma, anu X adat zarmoișeba șobliura ținapruliena, sadat gașta ramdenimieni ținapruliera, de ichidan zarmoișa sua enebi, munate sau enebi, logicuri au epicrotrom, rațu pro ahlo, iualt aia madgiltan, mitu pro gaizdeba, munate sau enebi zmrava peroneba. Dar rațu pro daușor debit, mitu pro șemțirdeba, es mrava peroneba. Sau logicuri care mitgoma, თუმცა ეს მიდგომა არ ითვალისწინებს სტოქასტურ მიზეზს თუ სხვა დამატებით მოვლენებს. Მაგრამ დასაწყისისთვის ერთ-ერთი საუკეთესო მიდგომაა. Მოკლედ მათ ჩათვალეს რომ სვანეთია ქართველური სამშობლო. აი ამ მეთოდით, კერძოდ მეთოდმა ასე ურჩია მათ. ხო, ჩვენი დაკვირვებით შევამჩნიეთ რომ აი ამ წინა კვლევებით, კვლევების მიერ შემოთავაზებული დათარიღება საერთო ქართველურის გაყოფისა, სამშობლოს მდებარეობა და მიგრაციის მიმართულება არ ემთხეოდა იმ სიტყვარის გაჩენას, რომელიც დაკავშირებულია მეტალურგიასთან და მეტალურგიასთან მემცენარეობასთან და მეცხოველეობასთან. Ერთად, ესე იგი, მეტალურგიული ტერმინები არაა საერთო სვანურსა და ქართულ ზანურს შორის. Rats, გვაფიქრებინებს იმას, რომ თუ შევხედავთ აი ამ ქრონოლოგიას, ბევრი კვლევის მიერ დადგენილ, არქეოლოგიურ გენეტიკურ, რაც გვაფიქრებინებს იმას, რომ ქართველური ენა, ანუ საერთო ქართველური ენა უნდა გაყოფილიყო 8500-5500 წლების წინ. Ანუ უფრო ადრე, ვიდრე ჩვენამდე, ჩვენს კვლევამდე შემოთავაზებული თარიღები. Მეორე, მემართულეობა მეცხვარეობის ტერმინოლოგიაც არა საერთო სვანურსა და ქართულ ზანურს შორის. Ну, ეს ჩვენი მოგონილი არა ეს ლინგვისტების მიერ, კლიმოვის მიერ, კამპონელძის მიერ შემჩნეული, ჩვენც რა თქმა უნდა გავიარეთ ეს და დაახლოებით იგივე აზრზე დავდექით. Ხო, და მაგრამ სამაგეროდ მესაქონლეობის ტერმინები, ანუ მეძროხეობის ტერმინები საერთოა სვანურსა და ქართულ ზანურს შორის. Ხო, აი ეს გვაფიქრებინებს იმას, რომ თუ იყო სადმე, თუ სადმე იყო ქართველური სამშობლო, აი ამ საქმიანობას, ანუ აი ამ ტექნოლოგიებს, ანუ მემარცვლეობა, მეცხვარეობას და მეძროხეობას სხვადასხვა სიხშირით უნდა შეეღწია ქართულ სამშობლოში. რაც თავისუფლად გაფიქრებინებს იმას, რომ ეს ქართული სამშობლო არ იყო ერთგვაროვანი, იყო სამაცაოდ მრავალფეროვანი ლანდშაფტურად. Ანუ აქედან ლანდშაფტების ნაწილი იყო მისაღები მეზღვარეობისთვის ადრევე, მაგრამ არ იყო მისაღები მეცხოვრება მემარცვლეობისთვის თავიდან, რა თქმა უნდა. Და ამან გამოიწვია ასეთი სხვაობა. Ну, აი ეს ჩვენი შევარაუდები და ბოლოში მთავარი, არ ვიცი, აქ ეკრანზე არ ჩანს, აი ამ წინა კვლევების მიერ შემოთავაზებული მიგრაციები და ქართული სამშობლოს მდებარეობა არანაირად ემთხვევა პოპულაციურ გენეტიკური კვლევებით მიღებულ სურათს.
რაზეც მოგვიანებით მექნება საუბარი. Დავიწყოთ ანუ ლინგვისტური ხის აგება. აი როგორ ავაგეთ ეს ლინგვისტური ხე, შევეცდები ძალიან მარტივად გადმოგცეთ. შეიძლება გასაგები ენით. ხო, სამამისოდ გამოვიყენეთ ბაიესური ანალიზი. Არ ჩავუმარდები იმას, რა არის ბაიესური ანალიზი. მოხსენების შემდეგ თუ გაგიჩნდებათ კითხვები, სიამოვნებით გიპასუხებთ. Და გამოვიყენეთ საბაზო სიტყვები. Ოღონდ განახლებული საბაზო სიტყვები. Რადგან სვადეშის მიერ შემოთავაზებული საბაზო სიტყვები ეფუძნებოდა ინტუიციას, რა იმ მან გადაწყვიტა რომ ესა თუ ის სიტყვა უნდა ყოფილიყო უფრო კონსერვატიული, ანუ ნაკლებად დამოკიდებული გარემოზე. Მას მერე სვადეშის მიერ ბევრი დრო გავიდა და დაიხვეწა და ემპირიულად შეირჩა ბევრი საბაზო სიტყვა და ბევრი ბაზა დამზადდა. ჩვენ ავიღეთ ეს საბაზო სიტყვები ლაიფციგ, ჯაკარტასა და იენის ბაზებიდან. Სულ 251 მცნება ავიღეთ, რომელიც მოიცავდა 700 კოგნატურ ჯგუფს. ხო, მინდა გაჩვენოთ ეს, როგორ გამოიყურებ, რო გასაგები იყოს თქვენთვის ეს. ესენია ჩვენი სია და მცნება ცეცხლი. ეს არის მცნება ცეცხლი, რომელიც ქართულ ენებში მოიცავს ორ სინონიმს. ცეცხ და მესკ. აქედან ცეცხლი და აი ცეცხის შესატყვისი ხდება ქართულში და ზანურ ენებში, მაგრამ არ ხდება სვანურში. ხოლო მესკი ხდება ლემესკის სახით მარტო სვანურში. ხო, აი ეს მაგალითად მცნება მოძრაობა, მისვლა-მოსვლა. ეს უფრო ბევრ სინონიმს მოიცავს და შესაბამისად უფრო მეტ კოგნატურ ჯგუფს. ანუ აი ეს სინონიმი და რიგში რასაც ხედავთ სინონიმის ქვეშ, ეს არის კოგნატური ჯგუფი. და რაც უფრო მეტ სინონიმს მოიცავს მცნება, მით უფრო არამდგრადია ის მცნება. მით უფრო სწრაფად ითვლება დროში. რაც უფრო ნაკლებს მოიცავს, ის უფრო მდგრადია მცნება. იმიტომაც მოიცავს, იმიტომაც აქვს მას ნაკლები სინონიმი, ანუ დიდხანს ინარჩუნებს ამ სინონიმებს. და განსაკუთრებით სხეულის ნაწილებს ეხება ეს. ჩვენი სხეულის ნაწილები და საერთოდ ადამიანის სხეულის ნაწილები ყველაზე მდგრადი მცნებებია ნებისმიერ ენაში. გარემოს, სადაც არ უნდა წავიდეს ადამიანი პოპულაცია, ხელი მუდამთან აქვს, ფეხი მუდამთან აქვს და ის აწყის სიტყვები მიყვება თან. მაგრამ აი ესეთი სიტყვები როგორიცაა მაგალითად ზეცართავის სახელები ძალიან სწრაფად იცვლება. ერთი ადამიანის თაობაში შეიძლება შეიცვალოს ისე რომ სულ სხვა სიტყვები მივიღოთ, ანუ ზეცართავის სიტყვები საბაზო სიტყვებად არ გამოდგება ანალიზისთვის. Და დავუშვათ გარემოს აღნიშნული სიტყვები ესეთი როგორიცაა ტყის მაგალითად, ტყის ეკოსისტემის აღნიშნული სიტყვები. Amis kai magalitia pereidnelebi, romlebits randomne saugunis cin pedis ukumartobit tu samartobit mokhden zagroshi, anu iranis iranshis samkhretit, sadas tqia ar aris saertot. Aris khrioki, ukhriokesi adgilebi da ai am pereidnel kartulebshi miukhadavt imisa, ro chven da samaqot shemoinakhes es kartulena, titkmis qvelaperi tqis terminebi, tqes tqestan dakavshirebuli terminebi faktiot dakarges. აი ის თემა მითხრა შესაბამისად, ხო, აი სხეულის ტერმინები რა თქმა უნდა არ დაკარგეს, იმიტომ რომ სხეული სულ არ არის დამოკიდებული გარემოზე. აი ბაიოსური ანალიზი დაუსვით ესეთი პირობა რომ ეს კოგნატები, კოგნატური ჯგუფები, ანუ კოგნატურ ჯგუფებში შემავალი ერთეულები იცვლება მათი სიჩქარე განსხვავებულია ამ ცნებებს შორის, მათი სიჩქარე ასევე განსხვავებულია ცნებებში ინით და მათი სიჩქარე ასევე განსხვავებულია ენებს შორის. ეს ერთი. შემდეგი პირობა იყო ის რომ ძველმა ქართულმა დაასრულა არსებობა 900 წლის წინ, ხოლო ლაზურ მეგრული გაიყო, უბრალოდ ზანური გაიყო ლაზურად და მეგრულად მე-7-მე საუკუნეებში, ან დაახლოებით 1200 წლის წინ. და შემდეგ კიდევ ვაგრძელებთ პირობებს, სამი პირობა დაუყენეთ მეთოდს რომ კოგნატური ევოლუცია. კოგნატების იცვლებიან სხვადასხვა სიჩქარით, მაგრამ შეიძლება როგორ რამე მართულები და როგორ არის პირობებიც უნდა ეს პირობებიც არის ნიშნ გასათვალისწინებელი. როდესაც ლაპარაკი ენის ევოლუციაზე, ენების. ხო და სამი მოდელი კოგნატური ევოლუციის ჩავდეთ პირობად. პირველი ეს არის ეს ორობითი მარკოვისეული მოდელი. აი აქ, რომლის მიხედვითაც კოგნატები ჩდებიან და ქრებიან მაგალ გარკვეული სიჩქარეებით. მეორე კოგნატური ევოლუციის მოდელი იყო ორობითი ბივარიონული მოდელი, რომელიც მიხედვითაც გვაქვს ორი მდგომარეობა, სწრაფი და ნელი. ხო, ანუ სწრაფ მდგომარეობაში სწრაფად ხდება ეს კოგნატების გაჩენა-გაქრობა,
ნელგომარობაში ნელა ხდება. Ai ბევრი კვლევა, კვლევი დასტურდება ეს მოდელი, ბევრი ენისთვის, რო არის ყველაზე მართებული. Კონკრეტულად რომ ციტყვები ერთეულები იცვლებიან უფრო აი ამ მოდელის მიხედვით. ხან სწრაფად ხდება კონკრეტების გაჩენა, ხან ნელა. Და ეს მესამე მოდელი კონკრეტები ჩდებიან რაღაც სიჩქარით, მე რქებიან და ისინი აღარასოდეს დაბრუნდებიან. Იგივე კონკრეტზე ლაპარაკი, იგივე ერთეულზე. Nu mă gândesc, ai am combinație bine, mi-e ureț, unde gacuian, da, am zadet, ati modeli, sa ide nasul nece gorcia, sau câte s-o, anuis modeli romeli, scoelaze, zustat, erge boda, ciuens, monacemia, sau ciuens, irobeps, modia se dase utcat. Da, e sa resciuani, sa bolo modeli lingvisturi, romeli mața istoritis, pivarionuli, cognatul evoluție, gamot, gacuelaze, argi, am ciuani, cartoluri, citrobis evoluție, afsahuela, Da, mă gândesc, am văzut ședegi asetia rom. Sărto cartul lui Riena, tai o sfanură, da, cartul zanură, upru adre, vidre, țin, țin, acolo avem smirșe, mă tau zebuli, tarire. Anu, tai o da, acolo bit, spilienti sanis da sa scriși. Mașiroța, țin, acolo avem bit, țin, acolo avem smirșe, tigi gai o, hutiata si, otiata si, tlebi țin. Es, are spactuat metalurgiului periodic, ho, bringe, bringe, ausana. Ჩვენმა მოდელმა აჩვენა უფრო ადრე გაიყო სართო ქართველური. Თუმცა დანარჩენი უკვე ენები დაახლოებით თარიღები დაემთხა. Ტოპოლოგიურად ჩვენი ხე, ლინგვისტური ხე და ადრე მიღებული ლინგვისტური ხე იგივეა. Ანუ ჯერ გაიყო ქართული, ჯერ სართო ქართული გაიყო სვანურად და ქართულზანურად, შემდეგ ქართულზანური გაიყო ზანურად და ქართულად და ზანური გაიყო მერე მეგრულად და ლაზურად. Ho, tu rezultăm cartul meu de azi. Ho, ce anume modelul mi-a credit? Cartul i da zanuri care i unen. Cine își hanis da să scrieși? Anu da aflobet oriata și usamiata să îți listin. Da, o că megrul i da lazuri să armă șoba. Ise da cele lobi tăi arobi da vizit da aflobet. Romaris meșu de mereu sau cu ne. Da, tu eli cartul i da da să strulie vizit rali să rasi să listin da aflobet. Ეხლა შემდეგ ქართველური სამშობლო. Ქართველური სამშობლოს დასადგენად შევეცადეთ გამოგვევლინა ის ადგილები, სადაც თანაცხოვრობდნენ, თან არსებობდნენ ის ცოცხოვრები და მცენარეები, რომელთა სახელებიც აღდგება საერთო ქართველურ ძირებამდე. ხო? Ანუ ლოგიკა იმაშია, რომ თუ დღეს არსებული ცხოველები და მცენარეების სახელები აღდგება საერთო ქართულ ძირებამდე, ესე იგი ეს ცხოველები და მცენარეები ცხოვრობდნენ იქ, სადაც არსებობდა ეს საერთო ქართული ენა, ანუ საერთო ქართული ენაზე მეტყველი ხალხი. ხო, ესე ლოგიკა. სამისოთ შევარჩიეთ 22 ცოცხალი ორგანიზმი, აწი ვიტყვი 22 ტაქსონი. Da, brot, getuit, da, tu da interesezi, vedem, mohsen, bi șem, dekse, gulies, detalul, da, uviarot, ramdeni, mes, magalitat, arčvi, da, arčvi se satui sebi, kartelul e nepsi. Dgnali, bodiš, ieli, dgnali, cavi, ansli, cabli, da, si șem, dek. Sulot, da, uri, taxoni. Ho. Moi povet, am 22 taxonis mravali certili dres gavrcelebisa da titeul certilshi gavzomet klimaturi pirobebi. Da aiam titeuli taxonis gavrceleba davakavshiret klimatul pirobebtan. Anu davamodelet shevkmenit taxonis titeuli taxonis klimatze damokidebulebis modeli. Ratom, imito rom tsartulshi gvainteresebda am taxonebis gavrceleba da tsartulshi ar vitsit. Kho მაგრამ ყველაზე ერთ-ერთი კაი მიდგომა ამ დროს არის რომ დავაკავშიროთ კლიმატთან. Ანუ ისეთი ტაქსონები შევარჩიეთ, რომლებიც არიან ძალიან კორელაციაში კლიმატთან და გვეცოდინებოდა რა კლიმა ის კლიმატური პირობები, რომელშიც ესა თუ ის ტაქსონი ცხოვრობდა, ცხოვრობს დღეს. ჩვენ შეგვიძლია ეს კლიმატური პირობები, არსებობს კლიმატური პირობების რუკები, ძველი კლიმატის შესახებ და იმ ძველი კლიმატის მიხედვით შემდეგ გამოგვევლინა აი თუ სად იყო ესა თუ ის ტაქსონი. Მოკლედ ეს მოდელი, რომელიც ჩვენ მივიღეთ და ტაქსონ კლიმატის მოდელი, გავავრცელეთ წარსულის კლიმატზე, მივიღეთ თითოეული ტაქსონის რუკები და შემდეგ ეს რუკები ერთმანეთს დავადეთ და იქიდან ამოვიღეთ ის ადგილები, სადაც ეს რუკები ერთმანეთს გადაფარავდა. Ანუ ეს იყო სწორედ ის ადგილები, სავარაუდოდ, სადაც ამ ტაქსონებს უნდა თანაიარსებათ.
და შესაბამისად ამ ადგილებში უნდა გვეძებნა ქართველური სამშობლო. ხო, დამატებით ქართული სამშობლოს დასადგენად და ამჯერად უკვე მიზეზების დასადგენად, რა შეიძლება და გამოიწვია ქართული სამშობლოში ამ ენის საერთო ქართულის გაყოფა, შევისწავლეთ აი ძველი საზოგადოებების, ანუ არქეოლოგიური კულტურების გავრცელება დროში და ეკოსისტემების მიმართ, ანუ ბიომების მიმართ. ბიომების დამოდელებაც მოგვიწია. სამისოთ მოიპოვეთ მრავალი წერტილი, არქეოლოგიურად მოპოვებული წერტილები, პალინოლოგიურად მოპოვებული წერტილები. თითოეულ წერტილში ნახეთ მცენარეთა მტვრის პროფილები. მცენარეთა მტვრის პროფილით ჩვენ შეგვიძლია დავადგინოთ, რა მცენარეები ხარობდნენ იმ კონკრეტულ წერტილში. ანუ პალინოლოგიურად მოპოვებული პროფილები და პროფილები შემდეგ ჩვენ დავყავით სხვადასხვა ეკოსისტემად. ანუ დავაჯგუფეთ ეკოსისტემები. მაგალითად აი აქ არის რამდენიმე კლასი გამოვყავით: უდაბნო, სტეპიანო მინდვრები, ხის მტრიანობა, ანუ ტყე, სადაც მტრიანობა, ხის მტრიანობა, ანუ ხის ყვავილიდან წამოსული მტრის ოდენობა არის 5-დან 25%, და ასე შემდეგ, და 75-მდე და ტუნდრა. ანუ ტუნდრა არის ადგილი, სადაც ტყე ვეღარ ხარობს. ხო, ანუ სიმარტივისთვის ამ მტრიანობის ნაცვლად ვიტყვი დაბურულობას. რამე თუ ეს მტრიანობა კარგად ასახავს ტყის დაბურულობას, ანუ სადაც ტყის მტვერი არის ბევრი, ესე იგი ტყე უფრო დაბურულია და უფრო მჭიდრო. და აი აქ გვაქვს წარსული, ანუ აქ 15000 წლის წინ და 2000 წლის წინ პერიოდი. და ასევე მოიპოვეთ მრავალი წერტილი არქეოლოგიურად მოპოვებული კულტურებისა და გამოუყავით აქ სულ ხუთი კულტურა: მონადირე შემგროვებრები, ნეოლითელები, ანუ ეს იგივე ნეოლითელები იყვნენ პირველი მეურნეები, ანუ ის ადამიანები, რომლებმაც პირველად დაიწყეს მემარცვლეობა და მეცხოველეობა, შემდეგ სპილენძის ხანელები, ბრინჯაოს ხანელები და რკინის ხანელები. და ნახეთ ამ საზოგადოებების გავრცელება დროში და აი ამ ეკოსისტემების მიმართ. აქ ძალიან საკმაოდ ბევრი ინფორმაცია დევს აი აქ. უბრალოდ მე გაუსახავს იმას, რომელიც ჩვენთვის ყველა საინტერესო ამ შემთხვევაში. ესე იგი, 11000 წლების წინ თითქმის ყველა ამ ეკოსისტემაში გაბატონებულები იყვნენ მონადირე შემგროვებლები. აი შემდეგ უბრალოდ 11, ხო, აი შემდეგ 11800 წლების წინ უკვე ჩდებიან აქ ნეოლითელები, ანუ პირველი მეურნეები. და როგორც ხედავთ, ისინი ზოგ ეკოსისტემაში ანაცვლებენ მონადირე შემგროვებლებს. შემდეგ ჩდებიან სპილენძის ხანელები, ისინი ანაცვლებენ როგორც ნეოლითელებს, ისე მონადირე შემგროვებლებს, და შემდეგ კი რკინის ხანელები. ხო, სპილენძის ხანელები, ბრინჯაოს ხანელები, რკინის ხანელები. მაგრამ აქ საინტერესო ის არის, რომ აი ამ მაღალტექნოლოგიური საზოგადოებების გამოჩენიდან, ანუ ეს მოხდება 8000 წლის წინიდან 4000 წლის წინამდე, მონადირე შემგროვებელია 4000 წლის განმავლობაში ინართ, ანუ არ ნაცვლდებიან ამ ტექნოლოგიის საზოგადოებების მიერ. ანუ ისინი აგრძელებენ არსებობას თითქმის 4000 წლის განმავლობაში, ანუ საკმაოდ დიდი დროის განმავლობაში მონადირე შემგროვებლები და აი ეს მეურნეები და მეტალურგები თანაცხოვრობდნენ ახლო აღმოსავლეთსა და კავკასიაში. ანუ ეს არის ჩვენთვის ყველა საინტერესო პერიოდი, იმიტომ რომ ეს გვაფიქრებინებს, რომ აი ამ დროს უნდა მოხდარიყო პირველად ამ საერთო ენის გათიშვა. იმდან განსხვავებულია ეს ცხოვრების სტილი ამ ორ საზოგადოებას შორის, რომ ამას უნდა გამოიწვია ენის გათიშვა, ენების გათიშვა და ანუ ამ ქართველური ენების დაშორება თანდათან. და აი ახლა ეს, ანუ ჩვენ 22 ტაქსონის თანასაცხოვრებელი და აი ეს მოდელი, რომელიც აი გრაფიკზეა, მითხა წარმოგიდინოთ უკვე რუკის სახით. ანუ შავად ნაჩვენებია ის ადგილები, სადაც თანაცხოვრობდნენ, თანაარსებობდნენ ის ტაქსონები, რომელთა სახელებიც აღდგება საერთო ქართული ძირებამდე. ანუ აი ამ ადგილებში უნდა ვეძებოთ ქართველური სამშობლო. და საინტერესო ის არის, რომ აი ეს ადგილები თითქმის დაემთხვა იმ რეფუგიუმებს, რომლებიც ჩვენ გამოვადგილეთ, გამოვავლინეთ ადრე, წინა კვლევებით, და რეფუგიუმი არის ეს ის ადგილი, სადაც
ადამიანებმა თავი შეაფარეს გამყინვარების პერიოდის დროს და გადარჩნენ. Так, სხვადასხვა პერიოდია ნაჩვენები და ხედავთ რომ 15-დან 13-მდე წლის წინ მწვანე ეს არის მონადირე შემგროვებლები. მონადირე შემგროვებლები ყველგან ისინი არ არიან იქ სადაც ყინვარები იყო და უდაბნოები. შემდეგ 11-დან 8-10 წლის წინ ჩდებიან ნეოლითელები და ხდება გადაფარვა. Monadirea șemgului Europsata ne-a ulitit lepșorul să aibă ruhat gilepși. Aibă ruhat gilepși și sintana scorobne. Nu știu dacă spilenzi schanele, bi avit roibe ne-ulit lepși, nu știu, chiar avit roibe culian. Da, tu mi-a cu devenit utval, amas, tval, scheda utrom. Aibă monadirea șemgului Europsata, rcebian, ai am tu aniat gilepși, sac mod dit hans. Anu esi sad gilebia, sada monadirea șemgului Europsata, șei narciunes, tavianti scorobe, stili, otri, atacit liscan malobaș. Anu 8000 წლის წინიდან 4000 წლის წინამდე. Anu დასავლეთ საქართველოს დიდი ნაწილი ამ პერიოდში ამ ხნის განმავლობაში, მაშინ როცა აღმოსავლეთ საქართველოსა და დანარჩენ სამყაროში იყო განვითარებული ეს მეტალურგია და სოფლის მეურნეობა, აი აქ დასავლეთ საქართველოს ჯერ კიდევ იყვნენ მონადირე შემგროვებლები. Ეს აჩვენა ჩვენმა სურათმა და ამას ადასტურებს არქეოლოგიური მონაცემები, სკისებულებებიც. Აი თენგის მეშველიანს აქვს ამაზე სტატია გამოქვეყნებული. Am perioadă de asta cartulăși, ver nahez, ezeti, sarcumono, nici nebi, metalurgii s-a da, sorpsimonul lui Zganui Tarebis. Tum sa i-o, dacă metalurgia a te pacte bi, măcar o gurcean si i-o importire buli, țare buli, sua adgile bitan. Anu, țina, rucaz, țina grafic, zorbu ghitrai, tais pe aes adgili, x-adas monodire și îngrobile, colea de ditrans, șercinen, și în samparos. Aia, cu că ceans, sad. Aia că nu ce ochi. Aia, aia. Da, oriatasi. Ok, oriatasi, oriatasi, țelistin, țineb, țelebistin, tliana, de monodi și îngrobim, tliana, ce ana, tule să iam, maga tehnologie, urma să zic o doibă. Magram, radgan, am deni dro, am deni hnizgan maloba și monodi și îngrobim, lebi, ac ce bodnen. Cueni ipotezit, madgani vitares, taviant cultura, tavina, განსხვავებული იმდენად, რომ შემდეგ ამ ტექნოლოგიის გავრცელება მე სცენა აღარ ჩაანაცვლა. შეინარჩუნეს. ხო, ხა გადავიდეთ გენეტიკურ კვლევებზე. Anu, ენისა და ტექნოლოგიების, ენებისა და ტექნოლოგიების ცვლილების, ზომის და მიმართულების საუკეთესო მაჩვენებელია მიგრაციები, პოპულაციებს შორის. Აი, მიგრაციები საუკეთესო საზომია გენთან აკადი. ყველაზე მიუკერძოლებელი საზომი. ხო, რომელიც არ ეფუძნება ლეგენდებს, უბრალოდ ზომავთ გენებს და ნახულობთ ესა თუ ის პოპულაცია, რომელი პოპულაციისგან წარმოიშვა, ან რომელი პოპულაციიდან მიიღო უფრო მეტი კომპონენტი. დღეს შესაძლებელია უძველესი გენოტიპების დადგენა. Ანუ ძველი ადამიანების გენოტიპების დადგენა. ნამარხი ძვლებიდან გამოყოფილი DNA-ის ანალიზის წყალობით. ბევრი კვლევა უკვე მიმართულებით ჩატარებული, გრძელდება ეს კვლევები, ჩვენც ვართ ამ კვლევების მონაწილეები, ჩვენც გვაქვს წვლილი ამ კვლევებში და ეს მონაცემთა ბაზა რომ ღია ყველასთვის, ყოველი კვლევა ამ გენეტიკურად მიღებულ პროფილებს და გენოტიპებს ტვირთავს. ან ჟურნალის დამხმარე ბაზაში, ან საერთო ბაზაში, საიდანაც ნებისმიერ კვლევას შეუძლია ჩამოტვირთოს. Მთელ გენომური, ჩვენ გვაინტერესებდა მთელ გენომური პროფილები. Ანუ მინდა ხაზი გავუსვა, რომ არა Y ქრომოსომა, რომელიც ბევრი ადამიანისთვის, ბევრ ადამიანში პოპულარული. Არამედ მთელ გენომური. Მოგეთ მოვიპოვეთ ეს ბევრი გენოტიპი. Უკვე გამოქვეყნებული, დავამატეთ ჩვენიც, ჩვენს მიერ გაანალიზებული და შესწავლილი და დავარუკეთ ეს ყველაფერი და აქ წარმოდგენილია აი ეს პოპულაციები, ძველი პოპულაციები, ნეოლითამდე და ნეოლითის შემდეგ, ჩვენთვის ყველა საინტერესო პერიოდი, თუმცა მე თანამედროვეზეც გადავალ,
სადაც ნაჩვენებია სხვადასხვა პოპულაციის კომპონენტი. ანუ ერთმანეთში როგორ მიდის აღრევა, აი აქ არის ნაჩვენები, თარიღი დათარიღებულია ეს ყველაფერი. Ერთი შეხედვით ცოტა ძელიწასა კითხია სურათი, ამიტომ დაგეხმარებით და ჩვენთვის საინტერესო რეგიონია ხო, ეს და უფრო ამაზე ვისაუბრებ. Თუ გეკნებათ კითხვები, შეგვიძლია სხვა რეგიონებზეც გადავიდეთ. Ну სამისოდ გამოვიყენეთ ამ პოპულაციურ გენეტიკურ კვლევებში გამოყენებული ყველაზე აი ესეთი მდგრადი და სანდო მეთოდები, ეს ეგრეთ წოდებული F3, F4 და სტატისტიკები და QP ადამ სტატისტიკები. რითაც შესაძლებელი ხდება, აი სწორედ ეს არის საუკეთესო მეთოდები მიგრაციის ზომ მიგრაციების ზომისა და მიმართულების გასაზომად პოპულაციებს შორის ნებისმიერ დრო წარსულშიც კი. Ხო, მოკლედ აქ რა ხდება, ახლა უცებ დაუბრუნდეთ ჩვენ საკითხს. აი პერიოდს, ანუ ესე მნიშვნელოვანი პერიოდი 8000 წლის წინამდე, 8000 წლის შემ, 8000 წლის წინიდან 4000 წლის წინამდე, ხო? ხო, აი 8000 წლის წინამდე, აი აქ სამხრეთ კავკასიაში, პოპულაციები ძირითადად წარმოდგენილია, თითქმის 100% წარმოდგენილია იმ გენოტიპით, რომელსაც ატარებდნენ დასავლეთ საქართველოში მცხოვრები, აი აქ დასავლეთ საქართველოში მცხოვრები მონადირე შემგროვებლები. Და მათი გენოტიპი ვიცით ზედმიწევნით, ეს მათი ძვლებია ნაპოვნი საწურბლიასა და კოტიას მღვიმეებში და გაშიფრული მათი გენოტიპი და დადგენილი და სამეცნიერო საზოგადოებაში მათ უწოდებენ კავკასიელ მონადირე შემგროვებლებს, ესეთ ტერმინს არსებობს CHG. არის ესეთი აბრევიატურა. აი ესენი წარმოადგენენ თითქმის მთელ აი აქ სამხრეთ კავკასიას და განსაკუთრებით დღევანდელი საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრე პოპულაციებს. 8000 წლის წინამდე. აი მერე იწლება სურათი 8000 წლის შემდეგ. 8000 წლის წინის შემდეგ. და ყალიბდება ესეთი ორპოლუსიანი აი აქ დიდი ასე თქო დასახლება. რაც უფრო უახლოვდები დასავლეთ საქართველოს მატულობს ეს მონადირე შემგროვებლების წილი. რაც უფრო შორდები დასავლეთ საქართველოს მატულობს ანატოლიელთა წილი, აი ამ ხალხის წილი, უძველესი ანატოლიელთა წილი, რომლებმაც დაიწყეს მემარცვლეობა პირველ რიგში. მემარცვლეობა, მეცხოველეობა, თუმცა მემარცვლეობის დაწყებას მიაწერენ უფრო ამათ და აი მეჯოგეობის დაწყებას უფრო აი აქ ირანში მცხოვრებ პოპულაციებს. მაგრამ როგორც თანაბარად დაიწყო დაახლოებით, აი ამ ნაყოფიერ ნამგალში ეს ყველაფერი. ხო, მოკლედ აი ამათი პროფილი მატულობს უკვე სამხრეთ კავკასიაში და ზუსტად ამ პერიოდსაც ემთხვევა სამხრეთ კავკასიაში უკვე მეურნეობის დაწყება, გამოჩენა, ჩანასახები. მაგრამ გვაქვს ორი პოლუსი. მონადირე შემგროვებლები კავკასიელი და აი ეს მონადირე შემგროვებლების ნარევი ანატოლიელებთან. რაც უფრო შორდებით ამ დასავლეთ საქართველოს. და აი ეს პროფილი გენეტიკური რაც არის, რაც შორდებით დასავლეთ საქართველოს, ზუსტად იგივე პროფილია ჩრდილო კავკასიაშიც მაგ დროს. ანუ ჩრდილო კავკასიელებში იმ დროს ანატოლიელების წილი არც ისე ცოტა და აღემატება კიდეც დღევანდელი საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრები აი ამ სპილენძის ხანელებისა და ბრინჯაოს ხანელების ანატოლიურ წილს. ხო? ხო, ეს ჩვენი ძველი კვლევით შეგვიძლია ვივარაუდოთ როგორ მოხდნენ აქ ანატოლიელები. და ჩვენ ძველი კვლევა ერთ-ერთი წინაკვლევა გვეუბნება რომ აი ამ ანატოლიელებისთვის ძალიან იოლი იყო აქ მოხვედრა ჩრდილო კავკასიაში უფრო ვიდრე სიღრმეში, აი დღევანდელი საქართველოს ტერიტორიაზე, რელიეფის და ლანდშაფტების გამო, აი ამ დერბენდის გავლით და აი ესე ბოსფორისა და შავი ზღვის დასავლეთ სანაპიროს შემოვლით და ესე ჩასვლით. და ასეც არის აი გენეტიკურად ნაჩვენები, რომ აი უფრო დასავლეთ ანატოლიელები არიან აქ შესული და აღმოსავლეთ ანატოლიელები ასე შესული ჩრდილო კავკასიაში. და საკმაოდ მაღალია ამ ანატოლიელების წილი ჩრდილო კავკასიაში. რასაც ვერ ვიტყვით დასავლეთ საქართველოში. Და სხვადასხვა და ახლა თანამედროვე ამას თუ დავადებთ, ესე იგი თანამედროვე გენოტიპას მონაცემებს, ნახავთ სურათი აი აქ სამხრეთ კავკასიაში დიდად არ შეცვლილა და განსაკუთრებით საქართველოში. საქართველოში დღესაც ეს ორპოლუსიანობა ნარჩუნდება, დღესაც დასავლეთ საქართველოში მცხოვრები ხალხი შეა უფრო მეტია ეს მონადირე შემგროვებლების წილი, ვიდრე აღმოსავლეთ საქართველოში მცხოვრებ ხალხებში. ხო. და საინტერესოა კიდევ ის ჩვენი კვლევაში ის არის, რომ აი აღმოსავლეთ ქართველები და ლაზები ჯგუფდებიან ერთად. ანუ ლაზები უფრო ენათესავებიან ქართლელებს და კახელებს, ვიდრე მეგრელებს, თუმცა მათი ენა, ვიცით რომ მათი ენები ერთი წარმოშობისაა. ხო. ან
Anu vas es isev es ori polusi, am ori polusi am anu Kavkazur Anatolior polusi shedizan ese igi agmosat kartvelebi da saetot lazur anu kartul lazuri enobrivi jgupis enebze molaparage khalkhi khteba iam Kavkazur Anatolior jgupshi. Horai svanurze metqveli populatsia tu khalkhi upu akhlos aris iam zeda polustan anu monadire shemgrovebtan Kavkazel monadire shemgrovebtan. Anu ese ki tu drevandel drevan avirebt am kho ai surati sasaula zusta jdeba emtkhova chvens lingvistur khes droshits da topologiurat anu chvens kvaqs lingvistur khesi kho ori didi jgupi svanuri da kartul zanuri romelits dashorda ertmanets spilendis khanis dasatsqis chen u da akhlobit 2007 zlis tsin anu da ai akats genetikurat gvaqs ori polusi ori surati gvaqs es monadire shemgrovebelebi kavkasieli da es meore polusi romelebits dashorden ertmanets zustat 2000 zlis tsin anu es gvafikrebineps es ori suratis ertmanetze damtkhvevas rom ai es a svanuri enebis vektori aris arianis monadire shemgrovebelebi zveli kavkasieli kholo am kartul zanuris ai es narevi monadire kavkasieli monadire shemgrovebelebisa da anatolieli meurneebis ai megruli khteba amat choris da upro gaceulia svanurisken kho ai am surats zust emtkhov aseve meore metodit miqebuli surati ისთვისაც გამოვიყენეთ მთავარ კომპონენტთა ანალიზი რომელიც არ ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ზუსტ მეთოდად და გარკვეულ წინასწარ ცოდნას საჭიროებს რომ ის იყოს სანდო რა თქმა უნდა მასში ჩავდეთ ჩვენ გარკვეული წინასწარი ცოდნა და აქ ნაჩვენებს გე ბუდიშით დიდად ნაჩვენებია მთელი დასავლეთ ევრაზიელები გავაანალიზეთ მათი მთელი გენომური გენეტიკური ვარიაცია აქ ნაჩვენები აი აქ ციტლა დანაჩვენები სამხრეთ კავკასიელები, წვანეთ ჩილო კავკასიელები, აი ისფრად ირანელები, ეს ევროპელი მონადირე შემგროვებლები, აქეთ ევროპელები, ეს არაბები, აქ არიან ეს საღარმევინა ლევანტელები და ანატოლიელები. სხვადასხვა დროს დრო ნაჩვენებია ფორმით, ამ თითოეული წერტილის ფორმით აი აქ. ისე საინტერესო დააკვირდებს მინდა მას ხაზი გაუსა ეს არის ევროპელი მონადირე შემგროვებლები რომლებიც ძალიან განსხვავდებიან დღევანდელი ევროპელებისგან რასაც ვერ ვიტყვით დაუშვათ კავკასიელებზე კავკასიელები უფრო ახლო არიან კავკასიელ მონადირე შემგროვებლებთან ვიდრე ევროპელები ევროპელ მონადირე შემგროვებლებთან ნუ ამას თავის მიზეზები აქვს და თუ გექნებათ კითხები იპასუხებთ სიამონებით ამას დროს აღარ დავკარგავ მოკ და აი ეს ადგილი აქ არის გადიდებული და ესე იგი გვაქვს ეს ორი ჯგუფი აქაც აი სამხრეთ ანუ ზანურ ქართულ ზანური ჯგუფი გენეტიკური ლინგვოგენეტიკური ჯგუფი ქართულ ზანური და ეს სვანური და მეგრული არის სადღაც აი გარდამავალი შუაში და უფრო სვანურისკენ გადახრილი და ხო აი აქ სამკუთხედება და ოთხკუთხედება ნაჩვენებია ნეოლითისა და ბრინჯაოს და რომბებად სპილენძის ხანის ადამიანები აი დღევანდელი დღევანდელი ანუ დღეს ზანურ ანუ როგორ ვთქვი ქართულ ზანურზე მეტყველი ხალხი და აი სამხრეთ კავკასიის ეს ბრინჯაოს სპილენძის ხანისა და ბრინჯაოს ხანის ხალხი ერთ ვარიაციაში ხვდებიან ანუ ფაქტობრივად ერთნი არიან ამაში შედიან სპილენძისა და ბრინჯაოს ხანის ჩილო კავკასიელები აი დღევანდელი ჩილო კავკასიელები სულ სხვა მიმართულებით არიან წასული ანუ ბრინჯაოს ხანამდე სამხრეთ კავკასიელები და ჩილო კავკასიელები ერთი დიდი პოპულაცია იყო მსგავსი. ყოველ შემთხვევაში გენეტიკურად მსგავსი აუცილებლად. აი მე უკვე ბრინჯაოს ხანის შემდეგ კეთრად შეიცვალა სურათი, სამხრეთ კავკასიელებმა შეინარჩუნეს ეს პროფილი და არ შეცვლიდნენ დიდად, დიდად კი საერთოდ არ შეცვლიდნენ, ჩილო კავკასიელები გადაიხარნენ სად აღნიშნული არა მაქვს. ამერე ვისაუბრებ მაგას ბოდიშით. მაგას მე იყოს. ну когда ихран цимирелებისგან მე რე ვისაუბროთ მაგას ხო მოკლედ ჩვენი მთავარი მიგნება ანუ ამ სხვადასხვა კვლევით გენეტიკული კვლევით ის არის რომ გვაქვს
ორი ჯგუფი, ორი ლინგვოგენეტიკური ჯგუფი, ქართულ ზანური და სვანური. Და ეს მოხდა დაახლოებით 8000 წლის წინ ეს გაყოფა. Ამ ეს გვამცნო ჩვენმა ლინგვისტურმა ხემ და ეს გვამცნო ჩვენმა გენეტიკურმა კვლევებმა. Ხო ახლა სცენარი ამ ჩემი საუბრის ანუ რა შეიძლება მომხდარიყო და ანუ სცენარი რომელიც აერთიანებს ამ ყველა ჩვენს მიგნებას და ასევე ჩვენს კვლევამდე ჩატარებულ კვლევებს. სიმარტივისთვის გამოყავეს აუზები ტყვრის, ჭოროხის, რიონის და ენგურის. ხო. ანუ 15000, 11000 წლების წინ, უფრო 15000, 8000 წლების წინ აი ამ აუზებში ახლოს აი ამ შავ ადგილებთან, ანუ ეს შავი ადგილებია, სადაც თანაცხოვრობდნენ ეს ჩვენი 20 თანაცხოვრობდა 22 ტაქსონი. უნდა ყოფილიყო საერთო ქართველური ენა. აი ამ აქ. შემდეგ უკვე 8000 წლის წინიდან 4000 წლის წინამდე, როდესაც შემოვიდნენ აქ ეს მეურნეობა რო შემოვიდა, ტექნოლოგიები რო შემოვიდა, ამას მინდა ხაზი გაუსა, ტექნოლოგიის შემოსვლა არ ნიშნავს, რომ იმ ტექნოლოგიის მატარებელმა ხალხმა ჩაანაცვლა ხალხი. შეიძლება უბრალოდ ტექნოლოგიის გადაცემით მოვიდა. თუმცა, როგორც ჩანს, ტექნოლოგიის საზოგადოებებში შემოვიდნენ, რაც აისახა უკვე გენეტიკაზეც, ანუ ანატოლიელების პროფილი კავკასიელებში, რაც არ იყო 8000 წლის წინ და მის უკან. ხო, აი ამ დროს, როდესაც ასე დიდი სხვაობა დროითი შეიქმნა მონადირე შემგროვებლებსა და მეურნე ხალხებს შორის, რაც არის 4000 წელი, ხო, სავარაუდოდ აი ჭოროხ, ანუ ტყარ ჭოროხის აუში ჩდება ქართულ ზანური და აი ამ რიონ ენგურის აუში ჩდება სვანური ენა. ხო? იმის გამო, რომ ცხოვრების სტილის გამო ისინი არის მონადირე შემგროვებლები, აქეთ მტკვარ ჭოროხის აუზში არიან მეურნე ხალხები, მეტალურგი და მეურნეები და ეს იმდენად განსხვავებული ცხოვრების სტილია, თან 4000 წელი გრძელდება ეს სხვაობა. მათ შორის შესაძლებელია მაღალი ალბათობები იმის, რომ მათ შორის სხვადასხვა ენა გაჩენილი იყოს. იმისათვის, რომ ორი პოპულაციისგან გაჩნდეს სხვადასხვა ენა, სულაც არ არის აუცილებელი ასეთი დიდი იზოლაცია. საკმარისია, თუ ავიღებთ აი ორ პოპულაციას, მათ შორის გადის მდინარე და ამ პოპულაციებს შორის კომუნიკაციის სიჩქარე ჩამორჩება თითოეულ პოპულაციაში კომუნიკაციის სიჩქარეს ცოტათიც რო ჩამორჩებოდეს, აი ცოტათიც რაღაც დროის მერე მათ შორის დაგროვდება იმდენი განსხვავება, რომ ერთმანეთს ვერ გაუგებენ. რაც უფრო მეტად ჩამორჩება მათ შორის პოპულაციის კომუნიკაციის სიჩქარე, მით უფრო სწრაფად მოხდება განსხვავების დაგროვება და გაუგებრობა. ეს ნაკლებად ხდება სახელმწიფოების მიერ მართულ საზოგადოებებში, მეტად სახელმწიფო სწორედ ის არის, რომ რამდენიმე პოპულაციას თავს ახვეს თავის წესებს და მათ შორის ხდება კომუნიკაციის, ასე თუ სახელმწიფოს მიერ ხელის შეწყობა. ამიტომ პოპულაციებს შორის, სახელმწიფოს მიერ არსებულ პოპულაციებს შორის ენობრივი განსხვავებები ნელა ან არ გროვდება. განშე ტერიტორიას და სიდიდეს. მაშინ არ იყო სახელმწიფოები და სულეთ ბუნებრივია, რომ აი ამ ორ განსხვავებულ არქეოლოგიურ კულტურას შორის დაგროვებული იყოს ისეთი განსხვავებები, რომ დღეს მიგვიღო სვანური და ზანურ ქართული. ხო, რა შეეხება მე ქართულ ზანურის გაყოფას? ეგ ხდება უკვე დაახლოებით ესე იგი რკინის ხანის დასაწყისში. ჩვენი სცენარით ქართული ვითარდება მტკვრის აუზში, ზანური ჭოროხის აუზში. შეიძლება დაისვას კითხავ, რომ ჭოროხის აუზში ხო ქართულად მეტყველებდა ხალხი, ოდე კი მეტყველებდა, მაგრამ ქართულამდე ზანური იყო. მე-7-მე საუკუნემდე. აქ ტოპონიმიკა უტყვარია, აქ ჭარბობს ტოპონიმიკაში ზანური სიტყვები. ხო, შემდეგ უკვე ქართული უკვე მოგვიანებით, უკვე მე-7-მე საუკუნეებში, როდესაც ქართული იწყებს გავრცელებას, როგორც აი ამ მტკვრის აუზში ანაცვლებს ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასიურ ენას და გადმოდის ასევე აი ამ შავი ზღვის ხარეს, ანუ შავი ზღვის აუზში და ანაცვლებს ბევრგან ზანურს და სვანურს. და ახდენს ამ ზანურის გაყოფას ორ ენად, ერთ კოლხეთის დაბლობზე, მეორეს აი აქეთ, რაც აქეთ ვითარდება ლაზური, ზემოთ სვანური. Ну, ეს ბოლო უკვე სხვა მკვლევარების მიერაც არის დადგენილი. ხო, ახლა რაც შეეხება
საინტერესო ინდოევროპული პრობლემა. ეს გაგონილი გეკნებათ, ენები ენეთა ოჯახებიდან ყველაზე კარგად არის შესწავლილი ინდოევროპული ერები. ყველაზე მეტი მკვლევარი ყავს ინდოევროპულ ენებს. თუმცა დღემდე ვერ დაადგინეს ინდოევროპული ენის აკვანი. Დღემდე მიდის კამათი დებატები და ყოველწლიურად რაღაც ახალი მოდელი ახალი რამიდება და ზუსტდება უფრო სწორად კი. Ანუ ის ძველი თეორიები რაც არსებობდა ინდოევროპული ენების შესახებ, სწორა სწორია უბრალოდ ზუსტდება ეს ძველი თეორიები. Ხო, სანამ ამ ინდოევროპული მასზე გადავალ, თავარი აქ ის არის რომ რამდენიმე მკვლევარს გამყრელი ზეივანოვს, კლიმოვს და სხვა მკვლევარებს შემჩნეული აქვთ რომ საერთო ქართული ენა საერთოდ რაღაც შეხება ინდოევროპულ ენებთან. Ანუ სანამ საერთო ქართული ენა დაიშლებოდა, მანამდეა უკვე ქართულ ენაში ინდოევროპული სიტყვები. ამ პირიქით ქართული სიტყვები ინდოევროპულ ენაში. ეს სადაო საკითხია. მაგრამ ფაქტია რომ რაღაც შეხება ქონდა ქართულ საერთო ქართული ენას საერთო ინდოევროპულ ენებთან. Amis gamo lingvistebi gamqrelidze Ivanovis teorit isini pikromden rom indoevropuli akvani unda qopiliqo sadvats ai ak kavkasiis samkhretit shemdeg uke sva arkeologik kulevebze daqnobit genetik kulevebze jer genetikuri ara gimputasma maria gimputasma es litveli mplevari iqo man tsamoaqena teoria ro indoevropeli enebi gachta sadvats ai ak ponto kaspiur stepshi აკვანი და აქედან გავრცელდა ინდოევროპელები ყველგან. მართალია, სხვათა შორის ეს დადასტურდა ბევრგან, დღევანდელი ინდოევროპელები აქედან არის ასული. ანუ პონტო კასპიური სტეპიდან. ამას უკვე აღარავინ აყენებს ეჭქვეშ. მაგრამ აქ პრობლემულია ეს ანატოლიური ინდოევროპელები, რომლებიც იყო არსებობდა, დღეს აღარ არის გადაშენდა. ხო, აი რენფრუ იყო კვლევარი ბრიტანელი, რომელიც არეთახმებოდა გიმპუტას და ის ამბობდა რომ ანატოლი ეს ინდოევროპული ენათა აკვანი უნდა იყოს სადღაც აი აქ ანატოლიაში. თუმცა დღეს ის უკვე სვანერად ფიქრობს რაღაცებში ეთახმება. ხო, მაგრამ აი არცა დიდეხნის წინ ჩატარდა კვლევა გენეტიკური ლაზარიდისის და მისი თანაგუნდენების მიერ და მათ ესე გენეტიკური კვლევის საფუძველზე წამოაყენეს ესეთი იდეა რომ ორივე მართალია. აქაც იყო ინდოევროპული ძველი ინდოევროპელები აქაც იყო, მაგრამ მათ აკავშირებდა რაღაც გადაშენებული ინდოევროპული პოპულაცია, რომელიც უნდა ყოფილიყო სადღაც აი აქ. იმიტომ რომ ორივე ინდოევროპული ენის გამომწვევი ორივე ინდოევროპულ აკვანში ხალხებს აკავშირებთ ეს გენეტიკური კომპონენტი აქედან, რომელსაც ურევია კავკასიურ მონადირეს შემგროვებლობის კომპონენტი. სხვა მხრივ აი ეს ორი პოპულაცია ინდოევროპული, ხო ძველი, არანაირად გენეტიკურად არ არის კავშირში. ისინი არიან მხოლოდ მათი მაკავშირებელი არის ეს რაღაცის პოპულაცია და კავკასიური ვექტორით. და ეს უცოდ ამავე წელს აი ჩვენი სტატიის თანადროულად გამოქვეყნდა ეს სტატია ჰეგარტის მიერ, რომელიც უკვე ლინგვისტური კვლევით ამბობს რომ აი ეს მაკავშირებელი, ანუ აკვანი ინდოევროპული ენების უნდა ყოფილიყო სადღაც აი აქ ნაყოფიერ ნამგალში. ამას გამყრელიძეც ამბობდა სხვათა შორის. ხო, ჩვენ ვაზუსტებთ, აი ჩვენი ამ ახალი კვლევები და წინაკვლევებით გვინდა დავაზუსტოთ ეს შეხედულებები, ეს ჩვენს კვლევაში ჩავდეთ პუბლიკაციაშიც, რომ რაღაც უთანხმოებები მაინც არის ამ მოდელებში აქამდე ჩვენს მიერ ნახსენები და მინდა ეს ახლა ჩვენი შეხედვა გაჩვენოთ, რომ აი აქ აი ამ ფერებით, იასამის ფერებით გამოყოფილია რეფუგიუმები, რომლებიც ჩვენ გამოვავლინეთ ადრე რამდენიმე კვლევით. ეს გამოქვეყნებულია. ანუ ესეც ადგილებია, სადაც ადამიანები ცხოვრობდნენ გამყინვარების პერიოდში. ანუ ეს არის ყველა ისეთი ადგილები, სადაც ადამიანებმა შეძლეს გადარჩენა გამყინვარების პერიოდში. ანუ მყინვარული რეფუგიუმები. არის ანატოლიური, ჩვენი გაგები მყინვარული რეფუგიუმი, ეს ლევანტური, ზაგროსის, ჰირკანის და კავკასიური. ანუ კავკასიური ფაქტობრივად იმეორებს ისტორიული კოლხეთის ტერიტორიას. ანუ ეს იყო ის ადგილები, სადაც ყველა და ხო, ეს ევროპული, ანუ ბალკანური რეფუგიუმი. აი სხვა კვლევები ხო, ასევე ჩვენ აკვლევებამ აჩვენა რომ რეფუგიუმები მაღალი კორელაცია, ანუ მყარი ასოციაცია ლინგვისტურ ოჯახებსა და რეფუგიუმების მდებარეობას შორის. აი სხვა სხვების მიერ ჩატარებული ლინგვისტური კვლევები ამბობენ აკავშირებენ ანატოლიასთან ხათურენებს, ეს არაინდოევროპული ენა, არა ხეთური ინდოევროპული, მაგრამ ხათური არა. Ну, კავკასიურთან აკავშირებენ კავკასიასთან და ლევანტთან აკავშირებენ ხურიტულ ენებს. Ну, ეს ხურიტული ენებია ისენები, რომელზეც მეტყველებდნენ მაინც ურარტუელები და სტაროსტინი ფიქრობს, რომ
ეს ჩეჩნების და ინგუშები, ნუ ჩtildeo აღმოსავლეთ კავკასიელებსაც აქვთ რაღაც ხურიტული გავლენა. მაგრამ აი ბოლოკლევებით ამბობენ რომ ხურიტული ენები წამოსულია აქედან. რჩება აი ეს ორი რეფუგიუმი. Zagrosul da hirkanul. Ai ce niște hedule bitais, tu unda i osak, da ma tebit, ide verti ojahi, anu indoropuli e na takwani, unda i osanak, zagroși an hirkanși. Schakule bitais, schata șoise, ce oben zagrose, ma grama, hirkani, arabi su senebia. Da hirkani, i o erteti sau că te sau repugiume, sau că te sau birobe biti, se vreau cu alheti, sadas beura damian sunt de scoră, șez, locam cu un arbis perioci. Da, am cazul că au probleme, dau brundebi, anomalios, pe vitcodi. În locul stui, cazul că au casele bi, spilenzis hanasa, da, brinjaus hanasi, džgupte bodnen, samfred ca au casele bi, genetic urat. Ai brinjaus hanasi, și ambec, isini dașorne, samfred ca au casele bi. Da, mat gada iti ies, ai sunt cu aniaris, cazul că au casele bi, tana medrove, ai acum cu aniaris, cazul că au casele bi, zueli. Problemele schiidan, roitcuian, sampret caucasielebși. Chiar și tânămedroiebi, gada iți vine, dăstalul simbirelebișcien. Rumat, geneticul propilși, mat geneticul propilși are și da, săcămă didi componenti dăstalul simbiruli, săcămă didi. Nu, bucurșans, multa migrație, didi migrație, biam simbiridan. Ramat, ziconia galvena dăstalul caucasielebiș geneticul genoponze. Ma gramac să interesuiesc are și rom. Caucasul Renevși, starostin, am agalit atât, s-a împlevat, m-am de starostin, am de sergeim de. Acum, cine este Beuric Oali, am simbirul Renevis. Amitom, aman, m-a tapit crebina rom, cilo caucasul Renevi, arian, națili, am simbirul Tibeturi, da, cilo americul Renevis. Hal. Am sinu Tibeturi, nadene, da, dene caucasul, ojahat monatele se es. Ho. Șeizle, hoda, șeizle, imizgamo, რომ სწორედ ამის გამო რომ მათზე მოახდ ნუ გენეტიკა მაშინ მათ გენეტიკური კურსურად გენეტიკა არ იყო მაშინ ესეთ კვლევები არ იყო შესაძლებელი და აი დღეს შეიძლება აი მაშინ იყვანა შეესტომაში ეს ხალხი ან შეიძლება იმ ხელა არ ვიცი ყოველ შემთხვევაში გენეტიკურად ნამდვილად დასტურდება რომ აი ჩილო კავკასიელები შე არის დიდი კომპონენტი ამ სიმბირელების Hois, rachecheba, migrația, skido, mai înseamnă spina gausa, haziro, aripicros, aripicros, smelel maro, martu anatolii, dan hteboda migrația caucasiaș. Ai sarian, ai care sunt zulesi anatolii elebi, ai. Ai sunt zulesi caucasii elebi. Mar monadire și îngroiebi, esenți monadire și îngroiebi. Nu ești de gucă și de ghihal hebi, neulit helebi, cu quadratebit, rombit, spinezi schanelebi, da, s-am gut hebi, princeau schanelebi. Ai tu da, gui debit, es anatolii elebi, tan, da, tan, trot, ha, ganamalo, bași, muiceven, genetic urat, muiceven, caucasii elebi, scen. Es pirichit un agavigot. Genetic urat, muiceven, chiarab, pirichit, caucasii elebi, ce au idenic, da, da, toves, caucasii urgenebi. Amitom, Anatolierii mă uachlodnen ca guasielebs. Anu upru anatolierii mă uachlodnen, vire ca guasielebi anatolierebs. Aia s-ar zis, ai surati, ai orpolusiani, ter regiunșt, aramarto ca guasieleș. Orpolusiani, da. Rogorcians, upru meti ca guasieleș, da, bar, migrireb, da. Upru meti, o magali, o simcitroi, magali, o ca guasieleș, repugiumși, vidre anatolierii repugiumși. Da, s-ar tot, varsegos, mă sazre barom, meurneuba, imitom da, itzko, da, itzko, acrom, gauci, da. Monadire și îngroiblobit, vei garișe în dentaus? Da, moi da, îți crezi, marțul ისჭამა, marțul ისჭამა, rasa zverinele din, da, trebuie să-ți beruia damenul verinele, să-ți uiți odet, volum de verșe cu adamiani marțul ისჭამა. Da, dacă ninda sa cum te sa zogă dobu de aia, na ce ne biară, rode să-ți neolitele bi upro dacă ninda buliarian, fizic urat, vidim monadire și îngroiblobit. Amitomat, picrom, ne tetimo sa zre barom, neolitim, mitomat da, îți odam, mitat mokme de barom, ugauci da, damian, suke nadri primele la care cu imdeni, roieci amat. Da, aici au casă și jergi de vicolo, orice șanse, să colhuri repugiu, mi-o să acum didari, ci drota sa hlebuli, da, mi-o mat, mat arda ci da, se tocată, am neolici, adreul neolici și sula. Da, pe dikit ține de obat, gauți, este orice șanse, ho, ai Europul cu lepsi țari, se strom, rode se sanatolie, de mi-a tmocat de bimoc în Europa și strata si tlisti, ho, i cați gai imagine, ne smiți atmocat de bida, monedrești în gloiul lebi. Tidic fris ganul lobaș, i cați arhte boda, mati contacte bine, an genetic urat, probabil an rach de bude, nacle bat de bude, share bide, asta e ce am de făcut. Ho moget,
მოვჩები ახლა და ესო იმედია დისკუსია იქნება. მინდა დიდი მადლობა მოუხადო რუსუდან იოსელიანს და მის მიერ, არ ვიცი აქ თუა მე დავპატიჟე, მის მიერ დაარსებულ სოციალურ ჯგუფს, ლუშნუნი სვანური ენა, ანუ რომელიც პოპულარიზებას უწევს სვანურ ენას. Da, am ჯგუფმა უამრავი დახმარება გაგვიწია, უამრავ რამეს მოფინა ნათელი, ის რაც დაუშვათ მენათ მეცნიერებს გამორჩენო და აი ამ ჯგუფიდან ამოვიღეთ, ასე ვთქვათ, უამრავი მონაცემი. Марина Беридзес, თუ აქ არის, ხო? ხო, დიდი მადლობა Марина Беридзес, გივი ქარჩავას, გივის ორივეს, ორივემ ისეთი დიდი დახმარება, ანუ ქართველური ენების გავრცელების დაруკებაში, აი ამ ცნებების გასწორებაში, დაზუსტებაში, კოგნათა ჯგუფების შედგენაში დიდი დახმარება, თუმცა არის სურეს თანაავტორობა და ჯიუტად არის სურეს თანამტორობა. ჩვენ მარტო სამადლობელში მოგიხსენიო. Da, ratkone Iliaunis, udidesi madloba, aim tavisuflebits, aim saklevi garemos tavisuflebits. Da, sanam chems, kho, da ert irem minda gavixsena kid ert chem bavshobis momentiri. Ai sadgats ak, autobusebis gacherebaze videkit medadechemi autobus velodebodit, mekse klasshi viqave mashin da mejoreboda matematika. Da dges arjera khalks. Es da iqo period zhan mejoreboda. Amis că mama ce-am tăsut conflicte pe când aș matematică este și o gizi. Chiar dacă dedașe mă dăm ana, chiar tic ai mimit hitoroi, sări sot hamas dedașe mă scotu ușcui nate institutul din tare bolit. Da, patru hamas jasta bolit hamas. Da, ai găcere bază idga isi, celul de bădă autobus da. Ai sot hamas gam prea lezi au de sot matematică tic culeu se nepso. Ai îndridan cada trei dedașe mă nimbaș. Susco naire da uțe coreba matematică. Samzu chiar o tărș dedașe mă trei sot scali arts patru hamas idă. Visurubdi sini. Aki qulen da momesmina mas shekhedulebebi. Didi madloba quradgebits. Didi madloba Lekso namdulat ai sxashes gushin tseganats tkvi ro Baton Tamazis randomime intervyus mousmine da mashindel chanatsereps randomime turnes metsves tsrebodi da namdulat menaneba ro mas ai es genetikis natsili romelits ekha მართლა პირიქით ლინგვისტურ სუსწრებს, აი მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, იმიტომ რომ ამ თვალსაზრისით ის იყო ფრთამოტეხილი. მაშინ ყოველ შემთხვევაში და თქვენთვისაც იქნებოდა ეს წარმოუდგენელი. მე მინდა ახლა სწორედ ბატონ დათოს გადავცეს სიტყვა მანამდე წაღან ონლაინ აუდიტორიას მივესალმო, აი ქავატო მზექალას ხედავ, მარინა ივანიშვილს, მარინა ბერიძეს და სხვებს, რომელთაც დარწმუნებულად ძალიან ბევრი კითხვა აქვს და ამას გავაგრძელებთ აი დათოს შემდეგ. Madloba Nino da madloba Lexo pirvel rikshi, imiton namdvil detektivi iqo, ese igia ese. Zalian martla saintereso iqo chemtvis piradat miuhedavat imisa ro vitsi es samushao zalian bevri aghmovachine ai am prezentatsiis dros. Me minda ubralot ori sitqva vtkva. Ilias Universitetshi am mimartulebis aramkholot aramet zogadat populatsiuri klevebis mimartulebaze da gadavide ori sitqi 1985 tselshi rodesats ingliselma metsnierebma mulisma da misma tanaavtorebma შექმნეს, გამოიგონეს პოლიმერაზის ჯაჭვური რეაქცია. ეს იყო ნამდვილი რევოლუცია მეცნიერებაში, იმიტომ რომ რეალურად, ესე იგი, ამან მისცა საშუალება ცალკეულ კვლევით ჯგუფებს განეხორციელებინათ უშუალოდ გენეტიკური კვლევა სხვადასხვა ცოცხალი ორგანიზმებისა ადამიანის ჩათვლით. Რამოდენიმე ადამიანმა სწრაფადვე უმალვე დაინახა რა შესაძლებლობები მოაქვს ამ ახალ მეთოდოლოგიას. ერთი იყო, ნუ კარგად მოგეხსენებათ, ეს არის სვანტე პაბო, ადამიანი, რომელმაც ამჟამად წელს მიიღო ნობელის პრემია, სხვა შორის ადამიანის ნეანდერტალელის გენომის შესწავლისთვის და რომელმაც აღაფრთოვანა იმდენად სტივენ სპილბერგი, რომ მან გადაიღო თავის დროზე იურასიკ პარკი, ესე იგი, რომელიც ბევრ თქვენთაგანს ნამდვილად ექნება ნანახი. მეორე იყო, რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც იქამდეც მუშაობდა ადამიანის გენეტიკაზე, ეს იყო ლუიჯი ლუკა კავალის ფორცა, იტალიელი მეცნიერი,
რომელმაც ნახა უამრავი საშუალება. Მნიშვნელოვანი არის ის, რომ გენეტიკის განვითარებამ არა მხოლოდ თავისთავად, ესე იგი, მოიტანა ახალი ინფორმაცია, უზარმაზარი ახალი ინფორმაცია მეცნიერებისთვის, არამედ ასევე, ესე იგი, მის ირგვლივ განვითარდა უამრავი მოდელირების და უამრავი მეთოდოლოგიები, რომელიც შემდეგ იყო გამოყენებული სხვადასხვა მეცნიერების სფეროში, მათ შორის, როგორც ჩვენ ვხედავთ ახლა, მაგალითად ენების შესწავლაში. Და ნუ ჩვენ ეს ვიცოდით, სამწუხაროდ საქართველოში საკმაოდ გვიან დაიწყო ეს გენეტიკური კვლევების ერა, რომელიც 90-იან წლებში დასავლეთ ევროპაში და ამერიკაში უკვე საკმაოდ ფართოდ იყო გავრცელებული და ილია უნის პირველივე ფაქტიურად წლიდან 2006 წლიდან დაიწყო ამაზე ფიქრი და 2008 წელს ამუშავდა ილია უნის მოლეკულურ გენეტიკური ლაბორატორია, რომელიც მუშაობს დღემდე და ძალიან მრავალფეროვან კვლევებს აწარმოებს. Ერთ-ერთი მიმართულება რამოდენიმე წლის შემდეგ, ესე იგი, ლექსოც სხვადასხვაშორის და მეც ვარ ზოოლოგები თავისი ძირითადი, ასე ვთქვათ, მიმართულებით, მაგრამ იმდენ საშუალებას აძლევდა ეს ახალი მეთოდოლოგია, რომ არ შეიძლება ერთ-ერთი მიმართულება, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ცოცხალი ორგანიზმი, ადამიანი არ გამხდარიყო ამ კვლევების ობიექტი და ეს კვლევები დაიწყო მართალი გითხრათ, ესე იგი 2000 წელს. დაიწყო ეს ფაქტიურად ნოლიდან, იმ მიუხედავად იმისა, რომ სოფლიოში საკმაოდ ღრმად იყო ეს კვლევები შესწავლილი. 2014-15-16 წელს გამოვიდა პირველი ჩვენი სამეცნიერო პუბლიკაციები მაშინ, რომელიც ეხებოდა ადამიანის გენეტიკის განვითარებას და აი ბოლო 3 წლის განმავლობაში, დაახლოებით 5 ჯერ ლექსო ძალიან მრავალი წლის განმავლობაში საუბრობდა ამაზე, მაგრამ სერიოზულად ჩაუჯდა ამ საკითხს დაახლოებით 3-4 წლის წინ, თუ არა ვცდები ლექსო შემასწორე, და ესე იგი, აი დღედაღამე რეალურად მას აქვს ეს უნარი, რომ ძალიან ჩაურმავდეს რომელიღაცა საკითხს, აითვისოს ახალი მეთოდები და გამოვიდა შედეგად ეს მნიშვნელოვანი კვლევა, რომელიც მე ვფიქრობ ბოლო არ იქნება ამ მიმართულებით. არის უამრავი სხვა საინტერესო საკითხი, რომელიც ეხება ადამიანის ევოლუციას. მე ვუყურებ ადამიანს პირველ რიგში როგორც, ну, პოპულაციური ბიოლოგი, როგორც ერთ-ერთ ცოცხალ ორგანიზმს, რომელიც კარგი, ერთ-ერთი კარგი ობიექტია, ისევე როგორც ბევრი სხვა, იქ მაგალითად მღრღნელები ან ხვლიკები ან რაღაც ესეთი, ადამიანს აქვს თავისი უპირატესობა, ბევრი ინფორმაცია არის მასზე. და შემდეგი ალბათ მიმართულება, რომელზეც შეიძლება ამ განვითარება ამ კვლევების, არის მათ შორის ფენოტიპური და სხვა ნიშნების შესწავლა პარალელურად გენეტიკური კვლევების. და მე მინდა ლექსოს მიულოცო ამ კვლევის გამოქვეყნება და უსურვო, რომ ეს გაგრძელდეს შემდგომში. დიდი მადლობა ყველას. ასევე მე მგონი, კითხვები ექნებათ როგორც ლინგვისტებს, ისე გენეტიკოსებს, და რო არ დაგვეჩაგროს ონლაინ აუდიტორია, პრინციპში შეგვიძლია Zoom-ში ჩართულებით დავეწყოთ. კაპიტონ ზექალა, ხო არ გვეტყვით რამეს, ან თუნდაც კითხვა არა, მაგრამ არა, მე შემიძლია ის თქვა, რომ ეს ძალიან საინტერესოა, პირველად ვისმენ ამას და ამას სჭირდება დრო, რომ შეიტვისო და ამის საფუძველზე მერე იკითხო რამე. გამარჯობა ბატონო ლექსო, პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ და თქვენ გუნდს, უდიდესი ეროვნული საქმე გააკეთეთ. და ძალიან მიხარია, რომ აქამდე მცდარად იყო მიჩნეული და ხაზი გაუსვით თქვენ ამას, რომ ქართველური ენა, ანუ პროტოქართველური ენა არ შემოსულა ანატოლიიდან, ანატოლიელ, ასე ვთქვათ, ნეოლითელებს, ფერმერებს არ შემოუტანიათ, არამედ ეს მოხდა, ასე ვთქვათ, კოლხურ, ყინვარულ რეფუგიუმში. მე მაქვს ესეთი შეკითხვა.
ჩვენ ანუ მე თქვენი წინა კვლევების წინა წლის კვლევებიც წაკითხული მაქვს 2014-15 წლის კვლევები იყო და იქ იყო ასეთი რაღაცა ნათქვამი რომ ჰაპლოჯგუფებთან დაკავშირებით ასოცირებული იყო ბიომებთან რომ G2 ჰაპლოჯგუფი დამახასიათებელი არის მჭიდროდ ანუ არსებული მჭიდრო ასე ვთქვათ ტყით დაფარული მთიანი რეგიონებისათვის და ქართველური ენათა ოჯახი unda opeliqo ai am georias matarebeli tuntsa ais satsurblias mpime da kotias mpime romelis chven vaxsenet ik iqo sva haplojgupebi igive f haplojgupis memkvidre j2 da j1 aghmochenili da ma intereseps droisakitkhi aris tu ara rom upro adrindeli j2 a aghmochtes ai am j1ze upro adrindeli j1ze upro adrindeli მარლობთ ხო თუ ანუ უზუსტობა დღევანდელ ჩვენს მოდელსა და მაშინდელ მოდელს შორის ამას პირდაპირ ვთქვა მაშინ რაც მონაცემებზეც მიგვიწვდებოდა ხელი რისი საშუალებაც იყო მაშინ თელგენომური კვლევები ჯერ არ კეთდებოდა და მთელი მსოფლიო იყო ამ სფეროში მოღვაწე მსოფლიო აი Y ქრომოსომაზე ფოკუსირებული ანუ მაქსიმალურად ცდილობდით Y ქრომოსომიდან მიღებო მონაცემები თუმცა გავიდა დრო და რაღაც რაღაცები შეიცვალა Y ქრომოსომით პოპულაციური ისტორიის შესწავლა საფრთხილოა ანუ დასკვნების გაკეთება ძალიან საფრთხილო Y ქრომოსომა არის საუკეთესო საშუალება როგორც დამხმარე თელგენომური კვლევის ხო მაშინ ესე გამოვიდა რომ რადგან კოლხეთში უფრო გაბატონებული ეს G ჯგუფი ხო უბრალოდ მათემატიკურად ჩვენი მონაცემებით ამ G-თან ასოცირდებოდა ის დაახლოებით რაც მე დღეს ვისაუბრე ხო ცოტა უფრო უხეში მარტივი გაგებით მაგრამ ახლა რა შეიძლება საქმე დღეს არსებული მონაცემები თითლება რომ G ანატოლიურია წარმოშობით J მიუხედავად იმისა რომ J გავრცელებულია დღეს არაბეთშიც თელ ახლო აღმოსავლეთში საკმაოდ ფართოდ ირანშიც აი ამ ძველი კვლევის კავკასიური მონეტის შეგროვებების გამო ამბობენ რომ J შეიძლება კავკასიიდან იყოს გავრცელებული არ ვიცი ეს და რატომ ახლა გეტყვით G Y ქრომოსომა არის სულ 23 ქრომოსომა გენომში Y ქრომოსომას უკავია ერთ-ერთი მეწყვილია 23 წყვილში ერთ-ერთი მეწყვილია რომელიც არ რეკომბინირებს სხვა ქრომოსომებთან არის ყველაზე მაღალი გადარჩევის ნეხის ქვეშ და ასევე გენეტიკური დრეიფის ეკვენდებარებ ყველაზე მეტად გენეტიკურ დრეიფს და ამავე დროს მთელი გენომის 2% წარმოადგენს და არის მხოლოდ მამრობითი ან მამური ხაზის ისტორიის მატარებელი და არ არის პოპულაციის გენოფონდის მატარებელი ანუ ეს იმას ნიშნავს რომ შეიძლება კონდეს პოპულაცია A, პოპულაცია A, ერთი პოპულაცია და იქ იყოს ჰაპლოჯგუფი, ანუ Y ქრომოსომა A, მეორე პოპულაცია B, A პოპულაციიდან, ანუ A ჰაპლოჯგუფის მატარებლებიდან 10 კაცი შემოვიდეს ამ 1000 კაციან პოპულაციაში და სულ რამდენიმე თაობაში B შეცვალოს ამ გენეტიკური დრეიფით და გენეტიკური გადარჩევით. შემდეგ ჩავატაროთ კვლევა და A გვაქვს აქ და არა B და ვიფიქროთ რომ აი აქ B არის და ანუ ის წინაპროლი ჰაპლოჯგუფი არ გვეწოდინება. ანუ ის G კი დღეს ითვლება რომ ანატოლიდან არის, მაგრამ შეიძლება კავკასიიდან იყოს. ანუ ძალიან საფრთხილოა ამ იმებით манипуლირება. მაგრამ ფაქტია რომ ეს G როდესაც არ უნდა შემოსულიყოს ასოცირდა აი გენოფონდთან რომელიც იყო დასავლეთ კავკასიაში. ხო თან არის კიდე ბევრნაირი ჯი, ბევრნაირი ჯი, ჯეჯეი, სხვადასხვა ისინია კიდევ ჯგუფები, ქვეჯგუფები. ხო. ამიტომ იმ კვლევას მე ვერ ამის შემდეგ ვერ ვენდობი ისე. ამ კვლევამ თავის ადგილზე დასვა ყველაფერი. ფაქტია რომ ეს დასავლეთ საქართველოში გენოფონდი არ შეცვლილა, მიუხედავად იმისა რომ დაუშვათ ჯი ანატოლიურია, შემოვიდა დააჭდა იმ ადგილობრივ რაღაც პოპულაციას, გამბატონდა ჯი, მაგრამ ის ფიგენოფონდი ანუ გენომი არ შეცვლილა. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ მართლა ანატოლია ძალიან ცოტა ადამიანი შემოვიდა და მათი ჯი გადარჩა და ადგილობრივი ჯი დაუშვათ შეიძლება ჩაანაცვლა ჯი. თავარი პოპულაცია არ შეცვლილა. მაქსიმუმ შეიცვალა 2% მეტი არა, ანუ 98% მინიმუმ არის ის ძველი პოპულაცია, რაც იყო.
Da, kide ma interesebs, anu randomime etsnieri tsamoqenes mat eseti teoria nostratiuli enebis shesakhep meotsi saugunis meore nakhivarshi romelshi chedis eurazieuli enebi machoris kartveluri enata ojakhi altaurtan uralurtan dravidultan da sva anebtan da tkuen tsina statiashi tsinatslebis statiashi giceriat rom haplogrupis meshveobit moaqtinet აღდგენა, ანუ F-ის მემკვიდრეები იყვნენ G2-ია და H-ი, ანუ H-ი დრავიდების შემთხვევაში და თქვენ ივარაუდეთ აქედან გამომდინარე, რომ ეს ორი ენა, დრავიდული ენა და ქართველური ენათა ოჯახი არის ნოსტრატიული ენების მემკვიდრე და ისინი გამოეყო ამ ნოსტრატიულ ენებს ყველაზე ადრე. Ანუ ეს თანამედროვე კვლევა თქვენ მიერ ჩატარებული რამდენად ეხმიანება ამ წინა კვლევის შედეგს? არ ვიცი, ნოსტრატიული ენებს ეს რამდენად შესაძლებელია მაგს სიშორეზე წასვლა უკან და ამ ეს საბჭოს გუბერნატორთან დაკავშირება მე ვიტყოდი ძალიან საფრთხილოა. თუმცა შეიძლება ჩანდეს რაღაც ვექტორები იკვეთებოდეს, რომ აი ეს H-ი უფრო ასოცირდება სამხრეთ აზიურ, ანუ დრავიდურ ენებთან, ხო? არ ვიცი, ამაზე ეს კვლევების საგანია, ჯერ შორსა ვარ და ან ისიც საეჭოა, მე თუ მკითხო პირადად, რომ ყველა ენა ერთი რაღაც ერთი ძირიდან მოდიოდეს. ენები ევოლუციას განიცდიან, ისევე როგორც ნებისმიერი რამ, ცოცხალი არსება ენა და ის შეიძლება წარმოიშვას დამოუკიდებლათაც სადღაც. თუმით უმეტეს იმ ენას ადამიანს აქვს უნარი რომ იმეტყველოს. სულ არის აუცილებელი რაღაც ერთი ძირიდან, ერთი ბაბილონიდან წამოვიდეს ენები. ამიტომ ნაკლებად ჯერა მას ერთი შორს წარსულში რომ წופილიყო რაღაც ენა, ის დაიშლებოდა მე სადღაც რაღაც სხვა ახალი ენები უნდა წარმოშობილი იყო. მე უფრო ეს წარმოშობა შერევის მომხრე უფრო ვარ. რაც უფრო ართულებს ურაც. დიდი მადლობა ნინო, დიდი მადლობა ბატონ ლექსო. იცით ამადობას ესე ძილობის გამო არ ვიხდი, ნუ საინტერესოა ის რაც ჩემთვის ინფორმაციული იყო, რაც თქვენ ახლა მოგახსენეთ. თუმცა აი არ ვიცი ეს პოპულაციური გენეტიკა რა მეთოდოლოგიას ეფუძნება, ან ეს ბაიესური ანალიზი უფრო კარგი იქნებოდა, ამიტომ ქალბატონებზე ქალას პათოს გავაგრძელებ ამ მიმართულებით, ამას უნდა წავიკითხო თქვენი ნაშრომები, რომ უფრო ესეთი კონკრეტული აზრი შემეკვნას. მაგრამ სამაგეროთ ასე თუ ისე ვიცი ისტორიულ შედარებითი მეთოდი, ბატონ თამაზი ჩემი მასწავლებელი დანდებოდა და ახლა თქვენ როდესაც ვთქვათ პალეობოტანიკაზე ან პალეოზოოლოგიაზე და საერთოდ კულტურის ლინგვისტურ პალეონტოლოგიაზე რაღაც ცნობები გითხარით, ეს რა თქმა უნდა სახელმძღვანელოშიც და აი მე თუ დაგაინტერესებთ პირველი ინტერვიუ ივანოვისა და თამაზ გამყერიძის, სადაც ის პრობლემატიკა რომელზეც თქვენ ბრძანეთ უკაცრავად ერთი წამი. ეცა ლამარა ერთი წამით რა უკაცრავად. ეს ყველაფერი ეს პრობლემები არის დასმული და რატო? ეხლა რა თქმა უნდა ყველა მეცნიერება და მათ შორის ლინგვისტიკაც ეს პარადიგმათა მონაცვლეობაა რა და ქმნის სწორედ ამა თუ იმ დარგის რა ქვია ისტორიას და ის რაც თქვა დღეს შესაძლებელია ტექნოლოგიების განვითარებით და ასე შემდეგ რაღაცა ეტაპზე ეს მიუწვდომელი იქნებოდა. აი გავიხსენო ჯერ მარტო ნიკო მარის ეს ოთხი ელემენტი რომელზეც დღეს მთელი მსოფლიო ფიქრობს და ეს ქვეჩნობიერი და ხელოვნური ინტელექტი სწორედ ამ საკითხებზე რო არის დაფუძნებული. მე თვითონ დავესწარი სტუდენტი ვიყავი მაშინ აი შეროზიამ აღარ მახსოვს უბრალოდ 70-იანი წლები იყო აი ამ ქვეჩნობიერთან დაკავშირებით. მე მგონი ამ მასშტაბის სხვა სიმპოზიუმი არც გამართულა მას შემდეგ საქართველოში. ხო, რისი თქმა მინდა იქით რომ ეს ძალიან ბუნებრივი მომენტებია, როდესაც შეხედვა იცვლება
tehnologiei შემოდის და პირიქით, ვინც ამბობს რა აი რატომ გავაკეთე ეს არის საბოლოო, აბსოლუტურად საფრთხე ყოლა არც მეცნიერებაში და წარმოუდგენელია, ხო, ისეთი რაღაცის გაკეთება, რომელიც იქნება საბოლოო. თავარია, რასაც აკეთებ, ის იყო პატიოსნად გაკეთებული და შესაბამისად аргументациазе, ракуя, дафутнебули, хо? Айхо, убралот თქვენ ალბათ ნახავთ ამას და მაის სუოდეშის მეთოდი, სუოდეშის კი არა, რომელიც ჯერ 215 სიტყვაზე იყო და მერე, თქვა 100 სიტყვაზე ჩამოვიდა, ეს არ იყო შემთხვევით არჩეული ჩამონათვალი. ის დაფუძნებული იყო ძალიან ბევრი ენის საერთო კონცეფტებზე. ეხლა ეს კოგნიტივიზმი გუშინ წინ დაწყებულია, ხო, 80-იანი წლებიდან, მაგრამ მანამდე ნამდვილად ფიქრობდა, ასევე აი სწორედ 80-იანი წლებიდან ალბათ თქვენთვის ცნობილი არის მალხაზ აბდუშელიშვილი, არაჩვეულებრივი მეცნიერი, რომელიც აი სწორედ ბატონ თამასთან სემინარებზე, ყინვალის სემინარები ჰქონდა ბატონ თამასთან, სხვადასხვა დარგი სპეციალისტები მოდიოდნენ და ის იკვლევდა სხვადასხვა ჩონჩხებს, თვით, მაგრამ აი ქართველური ტომებისა და ჩრდილოკავკასიურის. მაგრამ ეს იმდენად ფაქიზი თემებია, აქ ძალიან დიდი დაკვირვება მართებს ყველას, რომ მე რაღაც ისეთ მომენტებში არ გადავიდეს. ერთხელ ბატონ თამას მეუთხარი, რომ მე არ ვიცი თქვენ გააზრებული გაქვთ თუ არა, როგორი ეროვნული თეორია შექმნით მეთქი აი ამ ივანოვთან ერთად. ახლა ეს გლოტალური თეორია, რა თქმა უნდა, სულთა წმინდა ლინგვისტური თეორია გახლავთ, მაგრამ ესიდან ჩამოვარნილი რომ არ არის და არქეოლოგიურ მონაცემებს, ტიპოლოგიას რომ ეფუძნება და ეს არ არის იმპრესიონისტული განცდა რომელიღაც მკვლევრისა, რომელსაც ეს მოწონს, ან ის არ მოწონს, ან ეს უნდა, ან ის არ უნდა, ეს ცხადზე ცხადია. და სწორედ აი ეს პრობლემატიკა, რომელსაც თქვენ ბრძანებთ, აი ძალიან კარგად მახსოვს მაშინ ამ ბატონ მახაზ აბდუშელიშვილთან სწორედ ამ საკითხებზე იყო მსჯელობა, რომ ეს არის მომავლის საქმე, რომელიც საჭიროებს ძალიან ფართო მნიშვნელოვან დაკვირვებებს, ხოლო აი ეს სუფთა ლინგვისტური მონაცემები თვითონ მე მაქვს საერთო ქართულ სცენარეთა სახელებზე. და აი განსაზღვრა იმ ლანდშაფტისა, სადაც ვთქვა წინარე ხალხები ცხოვრობენ, ეს ძალიან მარტივი რამე ის კი არ არის აღმოჩენა ვინმესი, ხო, და ამ მის საფუძველზე ხდება. სხვა შორის პატარა გამოკვლევა მაქვს ასევე ინდოევროპული ხეების სახელებისა და ქართველური შესაბამისობისთვის, რაც თქვა პალეობოტანიკოსები უკვე ტურის და აი ამ გენეტიკური მონაცემების საფუძველზე აკეთებენ და ეს ჯერთი 80-ზე მეტი სახელი არის საერთო ქართველური აღდგენილი. ქერო ჩამოთვალეთ ის 22 ძირი, არაფერი არ არის იმასთან მიმართებით და ამ ჩამონათვალში ყველაზე საინტერესო არის ის, რომელიც პარალელს პოულობს მათ პროტოინდოევროპულთან, პროტოსემიტებთან. მე მაგალითად ეთერსოსელიასთან და რუსიკო ასათიანთან ერთად გამოკვლეული გვაქვს ღვინო ტერმინის ეტიმოლოგია, რომელიც ახლა შარშან ზაფხულში საერთაშორისო სიმპოზიუმსაც მოხსენდა და მე რაი ბატონ თამაზის მიძღვნილ კრებულშიც არის დაბეჭდილი. სადაც ზუსტად ეს არის, ცით ეროვნული ის გაქვთ მეთქი თეორია, იმიტომ რომ მაგალითად ხო არ არსებობს არა ეროვნული ფიზიკა, ან ეროვნული მათემატიკა და ასე შემდეგ, არა მაჩურის გრამატიკაც, მაგრამ აი ის რა დასკვნებით მიიღეს, რა ქვია, გამყელიძე ივანოვმა, რომ პროტოსემიტები, პროტოინდოევროპელები და პროტოქართველები მცირე აზიაში თანა სახლობდნენ და აი ეს კლიმოვიშ რომა დაასახელეთ, არა ეს უძველესი ინდოევროპული ნასესხობები ქართველურში, საიდან ხდებოდა. ბევრი მეთოდით იკვლევა ენა, მათი გენეტიკა, მაგრამ არსებობს კლასიკური მეთოდი, ეს არის ისტორიულ შედარებითი მეთოდი, რომელსაც ყავლი დღემდე არ გასულია. რათა უნდა შეცვლილი იყოს, აი ჩომსკიმდე არიან არა მისულები, რომელიც ჩვენ გეუბნება ჰოს, მაგრამ არას ის არ გეუბნება. ანუ
თვითონ არსი ამ მეთოდისა ამაში მდგომარეობს, ხო? რომ შენ თუ გაქვს ძირითად ლექსიკურ ფონდში რეგულარული ბგერად შესატყვისობა, შენ შეგელა ესენები საერთო წარმომავლობის ენებად გამოაცხადო, თორე მასე თუ გინდა ფრანტულ ენებს შეადარე ქართული, ახლა სწორად ახსენით აბსოლუტურად ის ვინმე მეცნიერები კი არა ილიჩ თვიტიჩი იყო და მისი ჯგუფი, რომელიც ამ პროტო უკვე აღდგენილი ფუძე ენების შედარებაზე მუშაობდნენ. მაგრამ იქ გეთახმებით ამაში, რომ რა არის ლინგვისტიკა და რა არის აი ზოგად ადამიანური რაღაც მოცემულობები, იქ გარკვევა ძალიან ძნელია. Ну, ეს ჩემი დამოკიდებულებაა, იმიტომ რომ ხა მათემატიკა ადვილია გაცილებით ლინგვისტიკაზე, იმიტომ რომ იქ მაგალითად რომ რა ქვია, კვადრატულ გამტოლებას გამოიყვა, ჩაცვა იმას რა ქვია, მოცემულ პასუხებს და თუ დააკმაყოფილებს სიტყვირო სწორია. Და ენა გაცილებით არის რთული შესასწავლე ობიექტის გამო და თან მაგალითად, კაცი შვილი, ვერავინ ვერ გეტყვით, რომ ბალი ბლის იკუმშება, მაგრამ ქალი ქლის ერთ-ერთი ქართველი არ აქვს და რა? და ამ დროს სტრუქტურა აბსოლუტურად ერთი და იგივეა. სონორზე დაბოლოებული, მომაზე დაწყებული აფიქსი და იქ რაღაც უღაცეები ხდება. ამიტომ არის ძალიან რთული და აი ბატონ თამაზი, აი იმ ამასაც მე ნინოს მივცემ და ეგ მოგაწოდოთ თქვენ ეს სტატია, სადაც ეს მიგრაციები, ის პრობლემები, რომლებზეც თქვენ ახლა ბრძანებდით, ეს ანატოლიიდან არიან წამოსული თუ არა, ვარაუდის დონეზე დამდილად არის აქ ყველაფერი მოცემული და ახლა გადაჭრით ამაზე პასუხი, რომ გინდა თუ არა ეს ესეაო? საერთოდ ეს ისეთი სფეროა, იქ თალსახად, სანამ ხვად ზუსტად ისევე აი არქეოლოგიაში სულ გვეუბნებოდა ბატონ თამაზი, რომ გვარ არაქსის კულტურა, კი ბატონო შესწავლილია და აი ლალი ჯავახიშვილს ჰქონდა რა დაწყებული, მაგრამ შენ თუ იქ არა გაქვს დაძებნილი აი ესეთი ფონემური ღირებულებები, რომელიც ამ ალოფონურ სიჭრელეს, ხო, თავის ზუსტ მისამართს მისცემს, მანამდე ეს ჩემი სიტყვები არ არის, გიორგი წერეთლის სიტყვებია, იქნება რწმენის საგანი და არა ფაქტის. მე ძალიან მომწონს, ძალიან მივესალმები და ხედავო არის ძალიან რთული და იმისთვის რომ ეს ყველაფერი კარგად გაეაზრო და ბევრი წავიკითხოთ რადგან თქვენი ნაშრომები გავიგო რა არის ეს ბაიესური ანალიზი, რას ნიშნავს ზუსტად ეს პოპულაციური გენეტიკა, არა რაღაც იმ დონეზე, არამედ ნუ სერიოზულად და მეორე უკვე შეიძლება მართლა სერიოზული მსჯელობა და ასე შემდეგ ცოტა გამიგდებდეთ მადლობა. დიდი მადლობა ქავატონ მარინა, მე მგონი ქავატონამზე ქალამ რაც ბრძანა თავის დროზე, რომ რეალურად რასაც თქვენ ბრძანებთ, ხადე ისტორიულ შედარებით მეთოდს და არც გერათა კანონზომიერი მენაცვლეობის წესებს არანაირად არც აუქმნებს გენეტიკის მონაცემები, მაგრამ თანამედროვე სამყაროში რო ეს უბრალოდ აი ამ პერსპექტივიდან რა მეთოდოლოგიით და რა მონაცემებით იკვლევენ, მხოლოდ ეს იყო მე მგონი აი ბატონი ლექსოს ნაშრომში წარმოდგენილი და არავითარ შემთხვევაში ეს არ ნიშნავს და არც არასდროს გენეტიკის. არა, ეს არ მიგვაქვს, უკაცრავად მე ეს არ მიგვაქვს. მე უბრალოდ გითხარით ის, რომ გენეტიკური კვლევაც საქართველოში ჯერ აი ეს ინტუიტიურად მარიდან მოყოლებული და შემდეგ ამ ხალხს მარინა აქ ლაპარაკია იმ ტიპის ქავატონ მარინა. აქ ყველაფერი ეხლა იწება, ესე არ არის მე თქვი. არა, არა, მე მგონი აქ ბატონმა დათომაც და ბატონმა ლექსომაც ხაზი გაუსვა სწორედ ამ თანამედროვე გენეტიკურ კვლევას, რომელიც უბრალოდ მარის დროს ვერ იქნებოდა ვერანაირად, იმიტომ რომ მაშინ არ არსებობდა. აქ ლაპარაკია სხვა ტიპის გენეტიკურ კვლევებზე, ხო? აი ბატონო. დიდი მადლობა. კითხვა მე მგონი არ ქონიათ თქვენ, კაპიტან მარინა. ხო? სარა, უბრალოდ თქვი რომ აი ეს რაზეც ვთქვათ ენობრივ სიტუაციაზე, რომ ლანდშაფტი განისაზღვრება იმითი, რომ რა ქვია, უნდა შენ საერთო მცენარეთა სახელები იცოდე და რაღაცა, ძალიან ცნობილია სტუდენტები
studentებს ვაკეთებინებთ ხოლმე ამაზე თვითონ შრომებით არის უამრავი და ეს ყველაფერი მე შენ გეხმარება რა თქმა უნდა დაზუსტებაში ამ რა ქვია გზებისა ამისა იმისა რომელიც ასოთ არ დასრულდება და ძალიანაც კარგი რო არ დასრულდება იმიტომ რომ ენა თვითონ ასეთია რა ზღვასავით არის მიდიხარ კიდე რაღაცა ჩნდება მიდიხარ კიდე რა პირველში უზარმაზარი მადლობა და ძალიან საინტერესოა. ეს საინტერესო არა მარტო ეს მოხსენება, საერთოდ ეს საკითხია ყველასთვის საინტერესო, მით უმეტეს საქართველოში მაცხოვრებლებისთვის, ხო? და ჩვენ ყველას გვაინტერესებს ესეთი პატარა ერის ენა სად ჩდება და როგორ ვითარდება, რა მიმართულებით განვითარდება, როდის დაიშალა ცხადი. და ამიტომ უზარმაზარ საქმეს აკეთებთ და რა თქმა უნდა ამას ხაზი უნდა გაეშვას. ერთი კითხვაც მექნება და უბრალოდ ჩემს სურვილებს გამოხატავდი თქვენის თანხმობით თქვენის თქმა უნდა ამ. რას გულისხმობთ, როდესაც საუბრობთ ნეოლითზე? ალბათ ნეოლითში ზოგადად მოისაზრება მეზოლითიც ალბათ, ხო? აი როდესაც თქვენ გააკეთეთ ის პერიოდიზაცია როცა იყო წარმოდგენილი. იმიტომ რომ მეზოლითი ასაკები იყო ცოტა სხვანაირად 12000-დან იწყება თულა თქვენი პერიოდიზაციის მიხედვით ნეოლითის და ამიტომ კითხულობთ. ანუ ეს ალბათ არის ეს რომელი მოდელიდან არის აღებული, მაგრამ ეს არ არის ახლა მთავარი ალბათ ეს და ასევე შემდგომი პერიოდების. უბრალოდ მე მექნება ესეთი ას გამოვთქვა, ჩემთვის ყოველთვის იყო ესე მოიხსენიებდი ხოლმე ჩემთვის ახლა მე ამ ხოლმე იმით ვარა რომ დასავლეთ საქართველოში მუშაობდა ზემოიმერეთში, ზემოიმერეთი წარმოადგენს თითქოს გზაჯვარედის გზაჯვარედში და ზემოიმერეთი იყო რეფიგიუმი და სხვადასხვა დროს იყო სხვადასხვა რეფიგიუმები, სხვადასხვა კონკრეტული ადგილები იყო რეფიგიუმი წარმოადგენდა რეფიგიუმებს. ამისი ძალიან კარგი მაგალითია, შეიძლება აუდიტორიისთვის არც არის ცნობილი, ძალიან საინტერესო ამბავი იქნება ის თქვენთვის გამოქვეყნებული სამახსოვროს 43000 წლის წინანდელი მაკაკას აღმოჩენა, რომ ეს პოსტსაბჭოთა სივრცეში საერთოდ არ გვაქვს. ერთი გვაქვს სათავეში, ყვირილას სათავეში, მეორე ერთ-ერთ ჩემს ამღვიმეში გვაქვს. ასევე კარგი იქნება თუ ეს იმედია ჯერ დასრულებული ფოსახე არ აქვს ამ სამუშაოებს, ხო? თუნდაც G თქვათ რამდენად ეს არის, რა ქვია, რთულიც არ უნდა იყოს და ადრეულად ითვლებოდეს. G2-ის აღმოჩენას როცა იწყება გასვლა, თქვა დაახლოებით 45000 ლარამდე შეიძლება ჩავიდეს და ესეთი ძეგლები ჩვენთან არსებობს. მათ შორის ტბილები არის ჩვენთან 35000 წლის წინადელი აღმოჩენილი ბონდის ღვიმეში, რომელიც არამარტო იმეორებს ეს ისიც ძალიან კარგად ძუძუანას, არამედ ბევრი სხვა რაღაცაც ხდება აქ. და საინტერესო იქნება ზოგადად პალეოგეომორფოლოგიის ჩართვა. ეს ჩემზე კარგად მოგეხსენებათ რა თქმა უნდა. ასევე ფლუქტუაციების გათვალისწინება, იმიტომ რომ ნეოლითიც იყოფა თქვა სხვადასხვა ეპოქად და სხვადასხვა ამბები ხდება თვითონ შიგნით ნეოლითიც კი. ადრეული ნეოლითი, თქვა განვითარებული ნეოლითი და ასე შემდეგ. ეს აისახება შეიძლება არ ჩანს ვიღაცების სტატიაში, მაგრამ ესეთი ნეოლითი ჩვენ გვაქვს დასავლეთ, იმავე დასავლეთ საქართველოში, იმერეთში. ეს დარკვეთის ეხი იქნება თუ სხვა და სხვა. მეც ამაქვს აღმოჩენილი ერთ-ერთი იოსების ღვიმე, სადაც არის გვიანდელი ნეოლითი. და რა ვიცი, სასურველი იქნება ალბათ ამ მიმართულებით გაგრძელებს და რაც შეიძლება უფრო მულტიდისციპლინური იყოს, თუნდაც იმ კუთხით, რომ როდესაც მიგრაციებზე არის საუბარი, ეს მიგრაციები უკვე ძალიან კარგად ჩვენ მაგალითად ლაბორატორიებში ვაკეთებთ. ეს ამ სტატიას მე მგონი თქვენ იცნობთ, ხო? ოფსიდიანი არის ძალიან კარგი მაჩვენებელი მიგრაციების. და ახალი აქამდე ითვლებოდა რომ ოფსიდიანი სნედლეული სკერა იყო ბაქსანში და ჩიქიანზე, მაგრამ აღმოჩნდა რომ თურქეთშია და აჭარაში შემოტანილი არის ოფსიდიანი. და ამ ხაზის გაყოლა ალბათ სამომარულოდ იქნებოდა ძალიან საინტერესო და ძალიან საჭირო. და ასევე ვიტყვი ერთ რამეს, თვითონ ზემოიმერეთი პლატო, ეს არის რაღაცნაირად დასავლეთის და აღმოსავლეთის შეხვედრის ადგილი. და მე მაგალითად მეგულება და თუ სამომავლოდ ამას ერთიანად მოვიფიქრებთ, ისინი ვინც ვისაც გვინდა და გსურს ამ მიმართულებით მუშაობა, ყორღანია ერთ-ერთი გასათხრელი. ეს არის უკიდურესი საზღვარი. მე ეს მე მგონი გითხარ ლექსო
da, ce megobre s-a scăpat, ce colegiul s-a scăpat, ani. Tanti si maglezi, arat, ma uda, adre brinjau, vada, imitom, roicas, da, atroba, pica, titluleba, șudiata, si exuiata, si celi, es, hola, peri, arat, ma uda, imișem, de kice, ma anam de iho, tkvata, ragace, schoa climatul, piro, bebi, romlovic, helbe, si schoa, bebi, hteba, da, plato, ebze, schoa, bebi, hteba. Amito, amaslo, mi gauhet, erta, talba, te se, comunicația, metiro, iho, sta, integrire, bula, tuga, keteba, memgoni, ugate, si, kneba, tu. Rače, heba, lingvistica, se, ce, mi spero arari, magram genetica sunt dakavshirebit qol shemtkhovachi artsis arari chemi spero magram im informatsias romesas me vagroeb tvat zlis sakhit da artsis shemdeg ras gadavtsemda isi tken kargat universitetma gaaforma memorandumi max bankis institutdan chemi initsiativit da es kolegebi midinaroebs ertobulivi chesamushabi mushaobebi zumebits koks da artsis shemdeg romashits batoni datotsi datotsi qo qopile chartuli da gvaqs garkveuli shedegebi da aimis albat am gatsnoba am kokolebis shedegebis ikneba samomalo imedia es gagzildeba es samishavebi imtoro zanishlovania madloba madloba nika ravits mengoni tanamshomlob chveni ka kho kho ra chegeba neoli chveni neoliti ar gamogviqia certilebi rogorc chamovtivirtet da arkeologebis mier iqo gansazruli certils kvia neoliti da ara raga xte ta gerts წერტილების მიხედვით განლაგდა ჩვენი მონაცემების ჩვენი სინჯის მიხედვით. არა, ჩვენ წერტილებმა განსაზღვრა რომ წერტილები ეკუთვნოდა ზოგი ნეოლითს, ზოგი მონადირეს შემგროვებლებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მეზოლითი ჩვენთვის სხვა იყო, ანუ მონადირეს შემგროვებლებში ჩავთვალეთ უკვე მეორე საზოგადოებრივი ნეოლითად, ხო? სხვა დარკვეცრა შეეხება და იქით. რა თქმა უნდა, ჩვენი საზღვარი არ გადის ლიხის ქედზე, მის არ მithkoms. მონადირეს შემგროვებლებსა და არა მონადირეს შემგროვებლებს შორის საზღვარი გადის სწორედ ხო სწორედ გადის არა გადის საზღვარი არა ლიხის ქედზე არამედ აი ზემო იმერეთის იქით დასავლეთით და მაგის გამოც არის რომ ეს ყარარაქსის კულტურა ზემო იმერეთშიც ვრცელდებოდა იქ არის რამდენიმე ადგილი მაგრამ უკვე იქით დაბურულ ტყიან ადგილებში აღარ ვრცელდებოდა უფრო დასავლეთ საქართველოში უფრო სიღრმეში ხო რუკაზე ეს ყველაფერი არის ჩვენ მოდელებში ხო აი ხლა ოფსიდიანს რაც შეეხება და ოფსიდიანის მიგრაციების შემოწმება ცოტა საფრთხილო საქმეა აი მაგალითი ამისი ეს პოლინეზია მრავალი კუნძული და იქაც არის ოფსიდიანი ბერგან მაგრამ აღმოჩნდა რომ თორმე ამ კუნძულებიდან მიდიოდნენ ერთ კუნძულზე და იქიდან მოხვდა ამ ხალხს აქეთ ამიტომ ეს მიგრაციაზე არ მარნეთყელებს აღიმიცემობა იყო იცით რა მე თქვენ გადმოგიგზავნით ვიც დაინტერესებული ოფსიდიანსთან დაკავშირებით იმიტომ რომ ჩატარდა ბორდოში ეს ოფსიდიანის კვლევა ჩვენთან და საიდან არის მოტანილი კონკრეტულად ორი სხვადასხვა წერტილიდან ერთ და იგივე ძეგლზე ეს მნიშვნელოვანია მაგრამ არ გვეუბნება რომელმა და ვინ რომელ ადამიანებმა მოიტანეს და გენეტიკა გვეუბნება ამის მაგალითად აი ისტორიეთ ინგემიტო დაიწყე პერიოდიზაციით საქმე იმაშია რომ ეს არის ზედაპალეოლითია საუბარი მაგრამ თუ თქვა რაკა ჩვენი ზედაპალეოლითი მოდის 11000 წლამდე და აქ აღნიშნული იყო უკვე ნეოლითი, ეთქობა რაღაცა ძველი მოდელი იყო გამოყენებული ძველი პერიოდიზაცია. 12000 წლიდან იყო პირველ სლაიდში თვაწდები ნეოლითი და აი ამიტომ გავს არა არა წერტილებს 11000 მივანიჭეთ, ანუ არქეოლოგიურ წერტილებს რომელი იყო ნეოლითი რომელი არა. ჩვენ თქვენ შემთხვევაში 11000 წლამდე აი ეს ობსიდიანი გვაქვს და შემდგომშიც არსებობს კვლევები ამისი და უბრალოდ გთავაზობთ უფრო ფართე და უფრო დეტალურ თანამშრომლობას. ქალბატონ მარინას მაინც ერთ-ერთი კომენტარი მაქვს მართლა რომ არ ეფიქროთ რომ მართალი იყო ქალბატონ მარინა იმაში რომ ამ მცენარეთა და ცხოველთა მარტო 22 სახელი არ არსებობს რომელიც საერთოა ქართველურისთვის. ბევრად ბევრი არსებობს. უბრალოდ ჩვენ ავიღოთ 22, იმიტომ რომ ამ 22-ით შესაძლებელი იყო კლიმატის დამოდელება მათი გავრცელების და მათი გავრცელება არ იყო ფართო ახლო აღმოსავლეთსა და კავკასიაში. ჩვენ გვინდა და ისეთი სახეობები რომლებიც ვიწრო გავრცელების იყვნენ, ადგილები გვეპოვა, საჭიროება ყოფილიყო ქართული სამშობლო. ჩვენ რო ის სახეობები ვაგვიღო რომელიც მოდებულია კავკასიასა და ახლო აღმოსავლეთში ვერ ვიპოვიდით იმ ქართული სამშობლოებს. ყველგან გვაჩვენებდა მაშინ ქართული სამშობლოებს გამიგეთ. ამიტომ 22 საუკეთესო ყველაზე ესეთი დათოს უყარს დიზუნქტიური სახეობები შევარჩიეთ. ანუ არა თანაბარი არა ერთგვაროვანი გავრცელებისა.
ერთი საკითხი მაინტერესებს, საკმაოდ მნიშვნელოვანი და ალბათ ყველასაც უბრალოდ არ მინდა რომ ამას პოლიტიკური ელფერი მიეცეს, უბრალოდ მეცნიერული გადმოსახედიდან მაინტერესებს. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ქართველი ენათა ოჯახის დასაბამი ტერიტორია არის კოლხური მყინვარული რეფუგიუმი, ხო? ეს იყო რიონის, ჭოროხის, მტკვრისა და ენგურის, ასე ვთქვათ, შუა ტერიტორია, ხო? Da, კი ბატონო, და აი ეს სურათზე ნაჩვენები არის, რომ ტერიტორია მოიცავს ასევე ისტორიული ნიკოპსიიდან მოყოლებული, ხომ? აფხაზეთის ტერიტორიასაც, და მე მაინტერესებს, აი აფხაზეთის ტერიტორიაზე. აფხაზეთის ტერიტორიას მოიცავდა, ასე ვთქვათ, პროტოქართველური ენა, თუ მაგ ტერიტორიაზე იყო ადიღეური ენები? ხო, აი ესეც კითხვა, სვანური, ანუ ქართველური ტოპონიმები ვრცელდება საკმაოდ შორს აფხაზეთში, ანუ ცხუმი, სოხუმი, ხო, ეს ცაცხვი, წებელდა, წაბლი, და კიდევ ბევრია ასეთი. სოჭი, ხო, მაგაზე არ მინდა ხმა წავიდე, ამბობენ, რომ შეიძლება არაქართული სიტყვა იყოსო. კი, აშკარად ვრცელდებოდა ქართული ენები უფრო შორს, მაგრამ მოხდა ისე, რომ, ხო, აი, რადგან ეკითხა დასვით, აი ასეც ვნახოთ, აქ არის კარგად. აი ამ გენეტიკურად აფხაზები ჯგუფდებიან აი მეგრელებთან და სვანებთან. აი აქ. ადიღები არიან აი აქ დღევანდელი. აი აფხაზები აქ, ადიღები აქ. ეხლა თქვენთვის მომინდა რა მოხდა? რა უნდა მომხდარიყო? კი. ამ დროს ხო აფხაზები ენათესავებენ ენით. აი ამ ხალხს, სადღაც აი აქ არის ჯგუფი, მაგრამ გენეტიკურად ფაქტიურად არიან დასავლეთ ქართველები. კი, ენაც განსხვავებულია დანარჩენი ადიღური ენებისგან, ნუ ქართველური გავლენა დიდი აქვს. მე ამ შეკითხვაზე პასუხი ვიცოდი, უბრალოდ მინდოდა, რომ ეს საკითხი გაჟღერებულიყო და ყველას სწორი პოზიცია მოესმინა. და კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, აი ჩვენმა კოლეგამ ქალბატონო მარინემ ახსენა მალხაზ აბდუშელიშვილი, დიდი კრანიოლოგი, ანთროპოლოგი. Უბრალოდ ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ მისი ნაშრომები, ის მერე განვითარდა ეს მეცნიერება, და მე მაინტერესებს, ვიხილავთ თუ არა ჩვენ ბატონ ალექსანდრე გავაშელიშვილს კრანიოლოგიურ და ანთროპოლოგიურ კვლევებში კავკასიასთან მიმართებით. ნაკლებად სავარაუდოა, თუმცა თუ მომეცემა საშუალო მომცემთ მონაცემებს, ანუ მორფომეტრიულ მონაცემებს სიამონებით გავაანალიზებ. მე ჩემთვის დიდი სიამონება მათემატიკა და მონაცემთა მეცნიერება. მაგრამ თვითონ მე ვზომო ეხლა თავის ქალები და ამით დავინტერესდი ნაკლებად. შეიძლება. მოგესალმებით. მე რასაგვარია გაგრძელდა ისე და ეს გამოთი მეცნიერული ძალიან სასიამოვნო, ძალიან მისაღები. მე უბრალოდ მინდა გითხრათ, მოგილოცოთ დღევანდელი დღე, მოგილოცოთ ეს ნაშრომი და მივილოცო ყველას, ვისაც ეს საქმე მოწონს. მე უბრალოდ მეც არაფერს ვიტყვი, გასაგრელია საკამათო, შეიძლება ბევრიც იყოს, ბევრი იყოს გადასასინჯი რაღაცა. ეს ცოცხალი პროცესია, ეს არის ის, როდესაც დუხს მეცნიერება, როცა მეცნიერება თავის საქმეს აკეთებს. და მე იმედი მაქვს, რომ ეს საზოგადოება, რომელიც დაინტერესებულია ასეთი საკითხებით, რაღაცა ერთიან ენას მოძებნის, ერთიან სივრცეს მოძებნის და მეტი კავშირი და მეტი კოლაბორაცია იქნება ამ მიმართულებით. ასე რომ ჩემი მილოცვა მიიღეთ, შესანიშნავია. ეს მულტიდისციპლინური კვლევები ასეთი სახის არის აუცილებელი, ეს არის მომავალი ჩვენი მეცნიერების და ეს ჭირდება ჩვენს ქვეყანასაც, ჩვენს მეცნიერებასაც და ყველაფერსაც. რა შეეხება ჩვენს აი თვენახევრის წინ გამოქვეყნდა ჩვენი ნაშრომი ამერიკელ კოლეგებთან ერთად, სადაც ჯერ სვანეთი შევისწავლეთ ჩვენ პოპულაციური გენეტიკურ და ეხლა სამეგრელო, და მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო შედეგი დაიდო. თქვენ GIUR-ზე ლაპარაკობდით და აღმოჩნდა ერთი 13400 წლის ჰაპლოიდგუფი, რომელთაც ერთი 500 კაცი მაინც დადის ეთყობა სამეგრელოში ამ ძალიან უძველესი ჰაპლოიდგუფით. იქ იყო UX-ზე ლაპარაკი, იქ არის AIR-ზე ლაპარაკი, ასე რომ ეს მონო ჰაპლოიდგუფები, რასაც ქვია მამისეული და დედისეული ჰაპლოიდგუფები, ძალიან ისევ ბევრ რამეს ყვება, ასე რომ
Science, Handahan Sheliba Genom, Mașekui, Kanus, Sheston, Mașekui, Handahan Pirikit, Pablo, Mașekui, Kanus, Magan, Amașia, Didida, Sedi, Mudmiu, Samușau, Amsakmeși. Asta e un pic de vert, ce mi-i mulțumesc, mi-i zada vart, Quentan, Agerme, Baton, David, Aneta, Tristan, am șoblet, ki deva, zert, zagunzat, armate, vid, introist, visaldat, armate, buliko, da, atic. Velu de bit cu engan, aici, ce engan asta, mi-am gândit și eu cu tebi, ce engan este lecția, albat, că de verde anul la sub nechine, s-a chit hulida, este albat, ne este nevata academie și gargi ich neba. Madloba, realizam de bodut. Madloba, batonul ramas, aici, ce ni, el tot privi stati și de ghie, tu ga, sopt. Aici, chide, chide, naris. Madloba, is, șeid leba, lexo. Me erti eseti shekitva minda dagisva bodishi ro ese igi mains mivet shemtavsu akhalgazdebs da asmevinet kitkhovi kho da asmevinep kho magram mains ese zhan da maintere rashi ari sakme rogort chven vitsit ro monadire shemgroveblebistvis mechkheri tqe da savanoidebi aris optimaluri garemo tumtsa ეს იგი სადღაც 10000 წლის წინათ როგორც ჩანს კოლხეთი უკვე მთლიანად მეტნაკლებად დაიფარა ტყის საფარით. რაში არის საქმე რომ აი შენ უკავშირებ ესე იგი ენების გამოყოფას ახალ ტექნოლოგიებთან, ხო, რომელიც შემოდის. რას უკავშირებ იმას რომ ვთქვათ მონადირე შემგროვებლები დარჩნენ კოლხეთის არეალში მიუხედავად იმისა, რომ იქ იყო თითქოს და არაოპტიმალური საცხოვრებელი არე დაფარული ტყით და არ გადავიდნენ და არ გავრცელდნენ ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოში. თუ გავრცელდნენ. თუ გასაგებია. კი, გასაგებია. მაგის კაი მაგალითი აფრიკა. აფრიკელი მონადირე შემგროვებლები, რომლებიც ცხოვრობდნენ სავანებში, დღეს ცხოვრობენ ტროპიკულ ტყეებში. ხო, ანუ როგორც ჩანს ამ მონადირე შემგროვებლებს არ სურთ. Nu știu, bineînțeles, bune brio, magram, ma hoșez, lot, arșe, bineînțeles, bune brio, da, gada, suli, bune, am, miurne tehnologia de. Magram, ma ara, mai, da, burul treși, și evident, džunglepși, chiar de tropicul treși, uaresi, džunglepși de uaresi, da, ești horobe, ho, ești bușmenebi. Da, inar ciune be, n-am, ești horobe stils. Rogor, ce ansezi, monadri și îngrobe, a, vin sari, monadri și îngrobe, le se advila, dar i repsam, miurne obas. Tau isuple bas cargaus, ho, isi tau isuple barax, albat. Evoluțiurat, susuam sam si sa ucir sa mahal neurne bazgada suma. Plato epse mai schteba, e treba rogorčans, i henevs, sorry, tai mișlis, rakuia, paralelat sa sa kmenops, orive mi martule bit rogorčans. Amito asta interesează. Tu tot neoli ce la ce heba. Trebuie rodis, heba, gahșireba. Este țară detalizație asta, ci la mito. Nu mi se aita și eu sunt scheme, bit ragat sperio ce zvoat zalian matulops, ragat sperio ce dinare, bit doane ce se va misa matulops. Vă mosah leobat sa adisemat, tundat si imsa kmiano bis kasak zeleblat, risi rasat se va manande sa kmiano. Me e ce mi e zri sa ksetia. Madlova s-a interesat de prezentarea acestui certificat, am ecne voda megruli da lazurie nebizga opis, și întoarce acest slide, seria Rogor Suradze i-o naciunebi, facturat cartul lui nebizga ulenam, gamuicu ia amati izolați. Cartul, ho, cartul e nebizga ulenam, enisga ulenam, gamuicu ia amati izolați. E ce mi-a zriara? Ara, ho, me scoaravați mai interesați, anu. Acu iaris, nașenebi cu genetic urcule vistrosro, laze bi proaclosarian, cart ca heleptan. Es droșit scoarem tchoa ertmanit, am atiga opada geneticuri, an es ert dragat sert, acu ia sert maturo curcuie magas. Droșit scoarari rot, cuat ena dait ovesta geneticura ce eriune în magal te dragat se getira laze bi. Ara, care se știe ni scenarii mi-a dat, tu sorat gavege vasogi tchoa. Urod mtkvar, ciorohi sauși, meurneuba, da mimosula, mama cioris, nu, erti, rakuia, arheologii uri, cultura, ce am ocalibda,
და შესაბამისად ამიტომ რა მათ გენეტიკურად ისინი უფრო ახლო არიან ერთმანეთთან, ანუ დიდხანს იყვნენ ერთად, ერთთან ურთიერთობა, ვიდრე ამათ კონდათ გენეტიკურ მიმოსვლა, მიგრაცია, აი მონადირე შემგროვებლებთან. ხო, თუმცა ესა ქართული და ლაზური მაინც განსხვავებული ენები, ანუ ენა დარჩა გენეტიკურად. ერთი ძირიდან ერთი იმიდან გაიყვნენ. ერთი საერთო წინაპრული ენიდან გაიყვნენ. აჰა. მაგაზე ხო საუბარი, ჯერ საერთო ქართული გაიყო სვანურად და ქართულ ზანურად. Და შემდეგ უკვე ქართულ ზანური გაიყო ქართულად და ზანურად. ანუ ის ეს ერთი ჯგუფი იყო. Და ხო ეს გამომჩა სავარაუდოდ, ეს უკვე ჩემი ვარაუდია, დიდი ალბათობით ყოველ შემთხვევაში მტკვრის ხეობაში მცხოვრებ მტკვარარაქსელებს უნდა ესაუბრათ ქართულ ზანურად. ანუ გაყოფამდე, გაყო სანამ გაიყოფო და ქართული და ზანური ერთმანეთისგან. გასაგებია, მადლობა. ძალიან დიდი გოგიში კიდე ერთი ვერ დავინახე, როგორც ბოლო სიტყვა ის საერთო სიტყვა ძრავ ჩანდა და არ ჩანდა ძველი სიტყვა. რომელი? Am slide-ze. წყალი აქ არ არის. აქ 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 სცენარები და ცხოველები აქვს. წყალი ხო ვის რა არ ვიცი, ნიკა რა სკოლის ხო? ბევრი რაღაც გავხსენე, ზუსტად მითხარით რა სიტყვაზეა ლაპარაკი. საბაზო სიტყვებში წყალი და წყალი რა წყალი ლიც სვანურად ლიც მეგურა წყალი ხო მე მაჩვენე საღაბოში დავისა ია პირველში მადლობით მინდა დავიწყო ძალიან საინტერესო იყო ცოტა გვიან შემოგიერთით და რაც მოვისმინე ძალიან საინტერესო ხო და უფრო მნიშვნელოვანია ის რომ ჩემთვის როგორც სტუდენტისთვის ჩვენ უნივერსიტეტის ბაზაზე კეთდება მსგავსი კვლევები ჩვენი პროფესორები რომლებიც ჩვენ ლექტორები არიან და გვასწავლიან პრაქტიკოსებიც არიან ჩვენთვის ეს ერთგვარი სიმდიდრეც და სიამაყეც არის კითხოს რაც შეეხება ცოტა გვიან შემოგიერთით და შეიძლება ცოტა უცნაურია და როგორც ბათუმის აჭარის წარმომადგენელს მაინტერესებს რა ხდება თქვენი კვლევის პროგრამაში აჭარის ტერიტორიაზე რა გამოცდილება გვაქვს და კვლევაში თუ გვაქვს ეს მონაცემები ასახული. მადლობა. კი, რა თქმა უნდა, ამ კვლევებში აჭარლებიც გვაქვს და რა გინდათ გითხრათ იგი აჭარლები რომ მეგრულად მეტყველებდნენ არც ისე დიდი ხნის წინ დაიჯერებთ. იყო ესე. ოჯი თოჯი მეშვიდე მერვე საუკუნემდე. და თვითონ აჭარაც მეგრული სიტყვა. კი. და იქ ბევრი რამ გიძებთ მე. ერთი კითხვა ახლა ონლაინ აუდიტორიასაც მარინას უნდა და მე მგონი ბერიძეს ხო რაღაცის თქმა. იდეა ჩვენეთის ამ. მოგესალმებით, კითხვა ნაკლებად მე რაღაც ორი სიტყვით იმ სამადლობელს რომელიც ჩემი მისამართით გაისმაგ მადლობითვე უპასუხებ. ეს სამო დაიწყო ძალიან ძიმე პერიოდში, პანდემიის პერიოდში და მინდა გითხრათ, რომ ალბათ ყოველას პანდემიას რაღაცა სინათლე ახლდა და ჩემი პანდემიის სინათლე მინდა ალექსო მიცოდეს, რომ ეს სტატია იყო, რომელშიც მე მქონდა პატარა ფუნქცია აი ამ საბაზისო ლექსიკაზე მემუშავა, ძირითადად ფერეიდნულის მასალასთან დაკავშირებით. ეს მასალა სტატიაში არ მოხვდა და ბუნებრივია ლექსამ თქვა, რომ უარი თქვია ავტორობაზე, იმიტომ რომ რა ავტორობა არ მეკუთვნოდა, თუმცა ყოველთვის ჭირისუფალი და ასე ვთქვათ, გულშემატკივარი ვიქნები ამ თემის ყოველთვის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ლექსომაც თქვა და მეც ღრმად მჯერა, რომ შეიძლება მომდევნო მისი სამუშაო უკვე სულ ახალი საფეხური იყოს ტექნოლოგიის, ეს ტექნოლოგია ვითარდება და იხვეწება როგორც ხედავთ, მაგრამ თავარი აქ არის ის, რომ საბაზისო ასე ვთქვათ, მაჩვენებლების აუცილებლობა და
tehnologiebis mimartvit mati kuleva chven ukve gvazlebs pasokhebs uamrav kitkhvaze rats shekheba imas rats me miwige da rats ase tvkat zalyan mishnelovani იყო ჩემთვის პირადად როგორც ლინგვისტისთვის ამ სამუშაოდან გახლავთ ის რომ აი ეს გავრცელებული საყოველთაო აზრი რომ მაგალითად იცით რომ დიალექტურ ლექსიკოგრაფია ერთ-ერთი მხარეა ჩემი სამუშაოსი და ეს გავრცელებული აზრი რომ დიალექტურ ლექსიკონში მხოლოდ განსხვავებული ლექსიკა უნდა აისახოს სრულიად დაამსხვრია ამ სამუშაო ჩემთვის, თუმცა მანამდეც ამ აზრის ავიყავი და ეს პასუხის მგებლობა, რომ თითოეული სიტყვა ამ საბაზისო ლექსიკიდან, თითოეული ტოპონიმი, რომელსაც ჩვენ ზოგჯერ შეიძლება ძალიან დაუდევრად ვეპყრობით, ძეგლის კულტურული და რაღაცა ისტორიული ძეგლის სტატუსით არის აღბეჭდილი და აღსაბეჭდი იმისათვის რაც აქ ლექსომ სტატისტიკა გვითხრა რომ 14% თურმე 1000 წლის განმავლობაში იცვლება აი ეს ერთი სიტყვით მე მინდა ვთქვა რომ ამ სტატიამ რაც მოიტანა თავისი დაბეჭდით კიდევ უფრო მეტი მოიტანა თქვათ იმისთვის რომ პასუხისგებლობა წმინდა მეცნიერული პასუხისგებლობა თუ მოქალაქეობრივი პასუხისგებლობა ენის მიმართ ეს მაპატეთ არეულად ვლაპარაკობ მაგრამ აი სოციოლინგვისტიკის რაღაცა ახალი რაკურსი დამანახა მე ამ სტატიაზე მუშაობა აი ესე საუკუნეებზე გაშლილი სოციოლინგვისტიკისა, როდესაც თითოეული სიტყვა იძენს ძალიან დიდი დასკვნებისთვის საბაზისო მნიშვნელობას. დიდი მადლობა ამ სამუშაოსთვის და გისურვებთ წარმატებებს და კიდე მაქვს თანამშრომლობის იმედი მართალი რომ. დიდი მადლობა მარინა. სხვა კითხვები თუ იქნება. დიდი მადლობა ხალბატონმა. მადლობა. დიდი მადლობა პრეზენტაციისთვის. ძალიან საინტერესო და მარტივად იყო ახსნილი. მე მაინტერესებს უფრო ლინგვისტური მხარე. თქვენ ახსენეთ, რომ ქართულ ენაში რაღაცა ეტაპზე გამოჩნდა ინდოევროპული ენების გავლენა, რაღაცა სიტყვები ქართულ ენებში და შეიძლება ქართულ ენებიდან ინდოევროპულ ენებში. თუ არის ასეთი შემჩნევ უეჭველად იქნება, იმიტომ რომ ყველას გაგვიგია, მაგალითად არაბული ენების არაბული ენებიდან რაღაცა სიტყვები ქართულში. ჩემი მეგობარი ამბობდა, რომ ერთ-ერთი ირანელი ადამიანის საუბარი რომ მოისმინა, რაღაცები კარგად გაიგო. და მაინტერესებს დაუშვათ ეს გავლენა როგორ თუ სწავლობს ვინმე ამას როგორ აისახა ქართულ ენაზე და პოპულაციურ გენეტიკური კვლევა თუ ამბობს რამეს ამ ენებთან ერთად. ხო, ჩვენ ძალიან შორეულ წარსულზეა საუბრობდით, როცა ინდოევროპული ენებს ახსენებდით, არაბული ენას რა თქმა უნდა აქვს ბევრი სიტყვა გვაქვს არაბული, განსაკუთრებით სამართლებრივი, სავაჭრო სიტყვები, მაგრამ გვიანაა შემოსული არაბული, საკმაოდ გვიან. მას მერე როცა უკვე ჩამოყალიბდა სვანურიც, მეგრულიც, ლაზურიც და ასე შემდეგ, ანუ და სტრუქტურაზე არანაირი გავლენა არ უქონია, აი სპარსულმა უფრო იქონია ვიდრე არაბულმა. სპარსულმაც გვიან საკმაოდ. ხო, ბოდიში, გენეტიკური არანაირი, ანუ არანაირი კვალი აქ არაბული ესეთი გამოკვეთილი არ არის. არ ვიცი, დათო დამეთანხმება, ეს ამირები, თბილისის ამირები, ბევრი წარმოშობით ქართველები იყვნენ, ხო, გამაჰმადიანებული ქართველები. ანუ კულტურულად არაბულ სამყაროში, მაგრამ მაინც ადგილობრივი მოსახლეობა იყო თბილისის, ეს ამირა რო იყო, თბილისის ამირა ემირატი. ლექსო, ესეთი კითხვა მაქვს. სვანურში არის ხმოვნების რაოდენობა უფრო მეტი ვიდრე სხვა ქართულურ ენებში, ანუ მეგრულში და ქართულში, ხო? ანუ რაღაც გრძელი ხმოვნები არის და ასე შემდეგ. ეს დაკავშირებულია, ანუ პროტოქართულიდან მოდის თუ სვანურში მეორე თვითონ განვითარდა და ესე შეიქმნა და ამ ფაქტორის გამოყენება შესაძლებელია თუ არა, ამ დივერგენციის ამ ფაქტორის არა, კონკრეტულად ამ ფაქტორის არა, რა ფონეტიკური ქვია მას, აი ამ ტიპის ფაქტორების გამოყენება აი ამ დივერგენციის დასადგენად ენების.
Ai istorie de merabe batoni, merabe darcene le cuac. Beurat după amotorul care tras cât semnat merab ciocua. Merab din atatuiti. Da, ce mi da cu rebit, da merigan vitare bulia. Iscuzeli xom xomav nebita. Tahmo nebita dacă argus șețulis xarze. Șișem trevaș. Sanuș. Am sădra tahmo oriam avarda, da ixmovan ma gardze la is. Tahmo ni sarse vobar. Am din umla utizatii. Anu guian del procesat tulis merab din atatuiti gamegia bevermetznier. Xuritul urartule, როგორც lingvisturat, ისე genetikurat, ენათესავება ჩtilo აღმოსავლეთ კავკასიურს, ხოლო ჩtilo დასავლეთ კავკასიურს ენათესავება ანატოლიის ტერიტორიაზე მდებარე უძველესი იზოლირებული ენები. Da, მე მაინტერესებს თუ აქედან გამომდინარე ამ ორ ენას ჩtilo კავკასიურს, ჩtilo დასავლეთ კავკასიურს და ჩtilo აღმოსავლეთ კავკასიურს ყავდა სხვადასხვა წინაპარი, ხო? Magram ისინი მაინც ენათესავებიან ერთმანეთს. Tu შეიძლება რომ ჩვენც ვენათესავებოდეთ, თუ მხედველობაში არ ვიქონიებთ აი ამ ციმბირულ კომპონენტს, რომელიც მათ მერე მიიღეს. Კი ბატონო, საინტერესო კითხვა, დღევანდელი მერამდენასაც ვიცით, დღევანდელი მონაცემებით მიჯნავენ, მკვეთრად მიჯნავენ ჩtilde დასავლეთ კავკასიურს და ჩtilde აღმოსავლეთ კავკასიურს. Აი მკვეთრად მიჯნავენ მათ იმსგავს მათ ერთ ჯგუფში გაერთიანება იყო იმის გამო რომ ნასესხობები აქვთ ბევრი, ან ურთიერთგავლენა Tânăs chorobne de dixin zgârmalubeșii, dar amitu, șem, chatvalesrom, șelbe erti zgârmășobi sopiliqne. Echar ace, xeba anatoliul da huritul gavleneps. Masidi gavlene biratkon da kartul enashi tsikneba, autsilevlat. Anu, rogorc tki ena tsotskhali organizmia, chven ais modeli, chven modeli daputznebulia sabazo sitqvebis evolutsiaze. Aris arasabazo sitqvebis, romet zalyan strapat itsvlebian, chanatsvlebian mezopeli khalkhebis sitqvebit. Da shesabamisat kartul enats ari nazavi ragats garkveuli istoris ganmalobashi, ragats chemosuli nasiskhobebit. Კადგერებული. Რაღაც სტრუქტურით სპარსულსაც წააგავს, იმიტომ რომ გვიან შემოვიდა საკონ ქართულ ენაში, ხო, სპარსული სიტყვები. Მაგრამ საბაზო, მაინც საბაზო სიტყვები რაღაცნაირად ასეთუ ისე შენარჩუნდა. ხო და აი ამ საბაზო სიტყვებს თუ ავიღებთ, ჩილო კავკასი და ასეთ კავკასიური და აღმოსავლეთ ასეთ კავკასიური, როგორც ამბობენ, განსხვავდება ერთმანეთისგან. მე მგონი კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ვუთხრათ ლექსოს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, ბოლო მოხსენება ამ თემაზე, ისევე როგორც პოპულაციური გენეტიკის სხვა კვლევებზე. Ძალიან დიდი მადლობა თქვენ ინტერესისთვის, ახალგაზრდებს განსაკუთრებით, იმათ, ვინც ონლაინ გვისმენდა და წარმატებები ლექსოს და ზოგადად. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.